ძვირფასო ტელემაყურებლებო, გათენდა შაბათი დილა და რა თქმა უნდა, დილის ლაივი თქვენთან ერთად არის სასიამოვნო დღეს გისურვებთ და დღე აუცილებლად სასიამოვნო იქნება, იმიტომ რომ დაიწყათ ჩვენთან ერთად. პირდაპირ ვიწყებთ მუშაობას, მე და ჩემი განუმეორებელი ბაჩო ქაჯაია და ზუსტად 11 საათამდე თქვენთან ერთად ვიქნებით. მოგესალმებით დილამშვიდობისა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე და განუმეორებელი ხატია შამუგია, ზუსტად 2 საათის განმავლობაში ვიქნებით თქვენთან ერთად და შევეცდებით ეს დრო შინაარსიანად გაატაროთ დილის ლაივთან ერთად. რა თქმა უნდა, შინაარსიანი რომ იყოს ჩემო ბაჩო და რომ დავიწყოთ შინაარსიანად, უნდა ვიცოდეთ ამინდის შინაარსი. რა შინაარს ატარებს დღევანდელი ამინდი საქართველოს? მეც ძალიან მაინტერესებს თუ როგორი ამინდი გვაქვს და ამინდს ტრადიციულად PSP წარმოგვიდგეს, რა თქმა უნდა, ანა ზაქაშვილთან ერთად, რომელიც გვეტყვის თუ როგორი ამინდი გველოდება დღეს სრულიად საქართველოში და დედაქალაქში. ანა, დილამშვიდობის მოგესალმებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია PSP. ჩემი ოჯახის საფთიაქი. ანა, დილამშვიდობის ბაჩო ხატია, მოგესალმებით. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს, მე რა თქმა უნდა გაგაცნობთ დღევანდელი დღის ამინდის პროგნოზს და გეტყვით, რომ დღეს დასავლეთ საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ზოგან მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა ელჭექით. იქროლებს აღმოსავლეთის ქარი 10-15 მეტრწამის სიჩქარით, ჰაერის ტემპერატურა დაბლობში ღამით +6-დან +11 გრადუსამდე მოიმატებს, დღისით +21-+26 გრადუსი იქნება, ხოლო სანაპირო რაიონებში ჰაერის ტემპერატურა +16-დან +21 გრადუსამდე დათბება. მთაში კი ღამით ჰაერის ტემპერატურა +4-დან +9 გრადუსამდე მოიმატებს, დღისით +19-+24 გრადუსი იქნება. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, აქაც დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება არის ნავარაუდევი, ზოგან მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა ელჭექით. ზოგან შესაძლებელია ძლიერიც. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი 10-15 მეტრწამის სიჩქარით, დღისით ელჭექის დროს შესაძლებელია ქარის შკალური გაძლიერება. ჰაერის ტემპერატურა ბარში ღამით +5-დან +10 გრადუსამდე მოიმატებს, დღისით +17-+22 გრადუსი იქნება. მთაში კი ღამით ჰაერის ტემპერატურა +1-დან +6 გრადუსამდე მოიმატებს, დღისით +12-27 გრადუსი იქნება. ზოგან ჰაერის ტემპერატურა 22 გრადუსამდეც დათბება. გადავიდეთ ქალაქების მიხედვით ამინდის პროგნოზზე და დავიწყოთ სოხუმით, სადაც დღეს სინოპტიკოსები 14 გრადუსს და ხანმოკლე წვიმას ელოდებიან. გაწვიმდება დღეს ზუგდიდში, სადაც ჰაერი 18 გრადუსამდე დათბება. ფოთში დღეს 19 გრადუსი არის ნავარაუდევი და აქაც ხანმოკლე წვიმა არის მოსალოდნელი. ოზურგეთში ჰაერის ტემპერატურა 14 გრადუსამდე დათბება, დღეს ოზურგეთში უნალექო მოღრუბლული ამინდი იქნება. ბათუმში ჰაერის ტემპერატურა დღეს 14 გრადუსამდე დათბება, ხანმოკლე წვიმას ელოდებიან სინოპტიკოსები. ბათუმშიც, ხოლო ახალციხეში 21 გრადუსი და ასევე წვიმიანი ამინდი არის ნავარაუდევი. გაწვიმდება დღეს ქუთაისში, სადაც ჰაერი 19 გრადუსამდე დათბება, მესტიაში კი 6 გრადუსი და ასევე ნალექიანი ამინდი არის ნავარაუდევი. ამბროლაურში ხანმოკლე წვიმა იქნება დღეს, ჰაერის ტემპერატურა 24 გრადუსამდე დათბება, ცხინვალში კი 13 გრადუსი და წვიმიანი ამინდი იქნება. გორშიც ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ დღეს სინოპტიკოსები, ჰაერის ტემპერატურა 16 გრადუსამდე დათბება, თელავში კი 18 გრადუსი და ასევე დრო გამოშვებით წვიმიანი ამინდი არის ნავარაუდევი. რუსთავში დღეს ჰაერი 20 გრადუსამდე დათბება, აქაც ნალექი არის მოსალოდნელი, რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს თბილისს, დილიდან მოღრუბლული არის თბილისში, ჰაერის ტემპერატურა 19 გრადუსამდე დათბება და მცირედი ნალექი ჩვენს დედაქალაქშიც არის მოსალოდნელი. ასეთი ამინდი გვაქვს თბილისსა და საქართველოს რეგიონებში, მე რა თქმა უნდა დაგემშვიდობებით და შემოგერთდებით უკვე ხვალ. ძალიან მადლობა. მცირედი ნალექი უხდება სხვადასხვა. გაზაფხულის შხაპუნა წვიმა გვაქვს ესე. იყო შენთან ისეთი არ არის ხანგრძლივი შხაპუნაც არ არის და თან ალამაზი კადრი იყო არა? მომწონს ანა ლამაზი ეს ჩვენი დედაქალაქი ზემოდან რო ჩანს და კმაყოფილი ვარ ასე თქვი. მეც კმაყოფილი ვარ და კიდევ უფრო კმაყოფილი რო ვიყო, კოკაკოლას გავხსნი და მოვიმატებ ენერგიას, აი ეს თქვენ ინებეთ. ხატია ეს მე და ალბათ დროულიც იქნება, რომ ჩვენს თაკოსაზინას შევეხმიანოთ, Beauty Line-ის რჩევები მივიღოთ. ძალიან საინტერესო ბრენდზე უნდა გვესაუბროს. მართლა? და სახის მოვლის ამ ბრენდისეულ რუტინაზე. მაშინ ისღა დაგვრჩენია, რომ თაკოს Beauty Line-ი. თაკო. რუბრიკის სპონსორია PSP. ჩემი ოჯახის საფთიაქი. დილამშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის რუბრიკა Beauty Line-ი. მე კი ვარ თაკოსაზინა და დაგიბრუნდით ახალი თემით. დღეს არის ჩემი საყვარელი დილა. როდესაც არ მეჩქარება არსად,
წყნარად მივირთმევ ყავას, განვიხილავ ჩემს საყვარელ ახალ პროდუქტებს და თან თქვენს გიზიარებთ. მოკლედ, PSP-მ გამომიგზავნა ძალიან ლამაზი შეფუთვა კორეული კოსმეტიკის Village-ის ბრენდის პროდუქტები და აუცილებლად უნდა გაჩვენოთ თქვენს. ისეთი პრეზენტაბელური და ისეთი ლამაზი შეფუთვა აქვს და ისეთი კარგი პროდუქტებია, რომ ამის გარეშე ნამდვილად ვერ გადავიღებდი რუბრიკას. აქვე გეტყვით, რომ PSP არის ჩვენი რუბრიკის სპონსორი და მოკლედ დავიწყოთ ახლა ამ ლამაზი ყუთის განყოფა. პირველ რიგში გეტყვით, რომ Village არის კორეული ბრენდი, რომელიც ექსკლუზიურად იყიდება PSP-ში. აქვს ძალიან კარგი პროდუქტები. ზოგადად მე ძალიან მიყვარს კორეული კანის მოვლის პროდუქტები, იმიტომ რომ ძალიან მაღალი ტექნოლოგიით ამზადებენ, აქვს ძალიან მაღალი სტანდარტები და რაღაცნაირი ნდობა მაქვს. და პროდუქტებიც რაც კი დამიტესტავს, არის საოცარი, ჩემს კანს ყოველ შემთხვევაში ძალიან მოხდება. მათ შორის დეკორატიული კოსმეტიკაც, თუმცა აქ ახლა არის მხოლოდ კანის მოვლის პროდუქტები. ნახეთ რა სილამაზეა. აქ დევს 3 პროდუქტი და უბრალოდ ნახეთ როგორი ლამაზი შეფუთვა აქვს. თითოეულ პროდუქტს აქვს თავისი აღწერა. ხო, რაც ყველაზე მთავარია, ეს შეგიძლიათ რომ აფთიაქებში შეიძინოთ, PSP-ს აფთიაქებში, გაყიდვაში არის უკვე და ვფიქრობ, არაჩვეულებრივი საჩუქარია როგორც საკუთარი თავისთვის, ასევე სხვა ადამიანისთვის. მოკლედ, როგორც გეკითხარით, პირველი არის თვალის კრემი და ამ თვალის კრემის მთელი შემადგენლობა, მთელი ისტორია, ინგრედიენტები არის ჩამოწერილი აი აქ. ეს თვალის კრემი შეიცავს 0.1% რეტინოლს და როგორც იცით, რეტინოლი არის ყველაზე ძლიერი ნაოჭების საწინააღმდეგო ინგრედიენტი. ეს არის ავიტამინი, რომელიც არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ჩადოსნური ნაოჭებთან ბრძოლაში და ძალიან მიხარია, რომ შეიცავს რეტინოლს. ასევე შეიცავს 76% ნატურალურ ინგრედიენტებს და ასევე ვეგანური ფორმულა აქვს და აქ არის მოკლედ ჩამოწერილი მთელი ეს სერტიფიკატები, რაც აქვს ამ ბრენდს. მოკლედ საოცარი შეფუთვა აქვს, მინდა აღვნიშნო. ამოვიღოთ პირველი პროდუქტი და გადავიდეთ მეორე პროდუქტზე. შემდეგი პროდუქტი არის Village-ის გელ კრემი, რომელიც გამორჩევა იმით, რომ შეიცავს 8 სხვადასხვა ზომის ჰიალურონის მჟავის მოლეკულებს, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო ღრმად ჩადის კანში. ეხლა რა არის სხვადასხვა ზომის ჰიალურონის მოლეკულების უპირატესობა? ზოგი არის პატარა, ზოგი არის დიდი, შესაბამისად, ზოგი ჩადის კანის ძალიან ღრმა ფენებში, აი დერმისამდე ჩადის, ზოგი რჩება გარეთ და შესაბამისად კანი ტენიანდება როგორც შიგნიდან, ასევე გარედან. ეს კრემი ასევე შეიცავს გვირილის ექსტრაქტს, რომელიც ამშვიდებს კანს და როგორც წერია აღწერაში, მისაღებია ყველა ტიპის კანისთვის. ისევე როგორც თვალის კრემი, გელ კრემით შეიცავს 87% ნატურალურ ინგრედიენტებს. მესამე პროდუქტი არის უკვე ფლუიდი, ეს არის მზისგან დამცავი ფილტრით, თუმცა აქვს ფლუიდის კონსისტენცია, რომელიც არის უფრო მსუბუქი. აუცილებლად ყველა პროდუქტს დავტესტავ და მის კონსისტენციასაც გაჩვენებთ აუცილებლად. ეხლა ამ კრემის უპირატესობებზე რომ მოვყვეთ რამდენიმე სიტყვით. პირველი, ეს პროდუქტიც შეიცავს ჰიალურონის მჟავას, ასევე შეიცავს ნიაცინამიდს. ვფიქრობ, ყველასთვის საყვარელი ინგრედიენტი არის ნიაცინამიდი, იმიტომ რომ ყველა ტიპის კანს ხდება და რაც ყველაზე მთავარია, ამ კრემს აქვს ბზინვარე ეფექტი. ფაქტობრივად ვფიქრობ, რომ როგორც პრაიმერი ძალიან კარგი პროდუქტი იქნება. თუმცა მოდით დავტესტოთ და ვნახოთ როგორ გამოიყურება კანზე. ახლა კი წავისვამ პროდუქტებს და ესე პირველი დატესტვით გაგიზიარებთ ჩემს დაბეჭდილებებს. პირველ რიგში წავისვათ თვალის კრემი, რომელსაც მოყვება ესეთი წვრილი აპლიკატორი. გადმოვიტან ხელზე და ახლა დავიტანოთ თვალის უბებზე. კონსისტენცია არის საკმაოდ ნაზი და ძალიან ნაზი სასიამოვნო სურნელი აქვს. ძალიან მარტივად შეიწოვება და არ არის წებოვანი, რაც ძალიან არ მომწონს მით უმეტეს თვალის კრემებში. თვალის კრემი ყოველთვის უნდა იყოს ძალიან ნაზი, მსუბუქი, იმიტომ რომ ამ ნაწილების დამძიმება არაერთი შემთხვევაში არ შეიძლება. გადავიდეთ მეორე პროდუქტზე, გელ კრემზე. მე ზოგადად მაქვს მშრალი კანი და ძალიან მიყვარს ცოტა ისეთი მსუყე დამატენიანებლები და ძალიან მაინტერესებს ამის კონსისტენცია. როგორც ხედავთ, აქვს გამჭვირვალე კონსისტენცია, უკვე მომწონს.
და აბა ეხლა ვნახოთ როგორ დაატენიანებს. ეს არის წარმოიდგინეთ ჰიალურონის მჟავა. გაჟღენთილია ჰიალურონის მჟავით მოკლედ ეს პროდუქტი. წესით ძალიან კარგად უნდა დაატენიანოს კანი. ღმერთო რა მსუბუქი და სასიამოვნოა ვერ წარმოიდგენთ. თან ბზინავს, პრიალებს, სასწაული პროდუქტია. მარტივადაც შეიწოვება, იმიტომ რომ აქვს ძალიან მსუბუქი კონსისტენცია. და ბოლოს წავისვათ მზის განდამცავი, როგორც აღწერაში ეწერა, აქვს ბზინვარე ეფექტი და ძალიან მაინტერესებს რამდენად აბზინვარებს ჩემს კანს. თან შემდეგ უნდა გავიკეთო მაკიაჟი და ვფიქრობ ძალიან კარგი ბაზა იქნება მაკიაჟისთვის ბზინვარე კანი. როგორც ხედავთ, შედარებით უფრო სქელი კონსისტენცია აქვს მზის განდამცავს, ასეც არის ხოლმე, რა თქმა უნდა, ვიდრე თვალის კრემს და გელ კრემს და დავიტანოთ თხელ ფენად. როგორც ხედავთ, თეთრი კვალი თითქმის არ აქვს მზის განდამცავს. მომენტალურად გამჭვირვალე გახდა კანზე წასმის შემდეგ. და რაც შეეხება ბზინვარებას, არ ვიცი ხო კადრში რამდენად კარგად ჩანს, თუმცა მსუბუქი ბზინვარება და სიპრიალე ნამდვილად აქვს და ვფიქრობ ტონალური შემდეგ ძალიან კარგად დაჯდება კანზე. ეხლა მზის განდამცავის ჩართვა უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, მომარაგება უბრალოდ, იმიტომ რომ გაზაფხული დადგა, მზე უფრო მეტად აცხუნებს და შესაბამისად აუცილებელია, რომ ყოველდღე სახლიდან გასვლამდე წავისვათ მზის განდამცავი. ისეც ეს. რაც შეეხება მეოთხე პროდუქტს, ეს არის კუშონი მზის განდამცავი ფილტრით, რომელიც ანეიტრალებს სახის კანს, სვამს ერთ ფერში, კლავს სიწითლეს და ძალიან მსუბუქი მაკიაჟი შეგიძლიათ გაიკეთოთ ამ კუშონის დახმარებით. ოთხივე პროდუქტი მოთავსებულია ნაკრებში და ეხლა ფასაკებით საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასი აქვს. მოკლედ ძალიან მომეწონა Village-ის პროდუქტები. ცალკე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო მათი შეფუთვა, საოცარი შეფუთვა აქვს და თუ ამ ლამაზი შეფუთვით გინდათ შეგიძლიათ მეხოთ PSP-ს სააფთიაქო ქსელში და იქ შეიძინოთ და ასევე შეგიძლიათ ცალ-ცალკედ შეიძინოთ პროდუქტები. ჩემი დღევანდელი რუბრიკა ეს იყო, მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და გისურვებთ ბედნიერ კვირას. რუბრიკის სპონსორია PSP. ჩემი ოჯახის საფთიაქი. ხედავ რა საინტერესო სიახლეები ქონდა თაკოს. ხედავ და როგორც ყოველთვის თაკოს ყოველთვის საინტერესო სიახლეები აქვს ხალბატონებისთვის. გაზაფხულზე, ესე იგი გვანებით. და არა მხოლოდ. მოვლის ახალ-ახალი საშუალებები. მადლობა ჩვენს უძვირფასეს თაკოს. რაღაცა მინდა რომ გაგეცინა. რატო? გადავიდე მინდა ლოგიკურად თემაზე. ესე? ასე გიცინია. ესე? მეთერში მე და შენ რამდენიც გვიცინია და ყოფილა. თავით ვერ შეგვიკავებია, რა ვიცი. სხვათა შორის ყველაზე გემრიელი სიცილი არის, ოდესაც არ უნდა გაიცინა და გეცინება ჩემი აზრით. არის ხოლმე ესე რაღაცა მქონია ხშირ შემთხვევაში თეატრში სპექტაკლზე რომ აი რაღაცა მოხდა ისეთი რომელიც არ უნდა მომხდარიყო და რო ვერ იკავ ერთი სპექტაკლი მქონდა სხვათა შორის ზუსტად იმ მომენტზე აი რა ვიცი ალბათ ერთი 100 ჯერო თამაშობ და 100-ვე ჯერო ზუსტად იცი რომ იმ მომენტზე გაგეცინება და რომ იცი რომ ის მოდის ის მომენტი და ოღონდ ყველას გვეცინებოდა და მე აღმოჩნდა რომ მაყურებელი მაგის სანახავად მოდიოდა ხოლმე რომ გვეცინებოდა ყველას და რომ ყველა რომ ვიკავებდით. ანუ აკრძალული ხილის ამბავი არის? არ ვიცი რა არის, ამას ალბათ უფრო კარგად და დეტალურად ჩვენი ირმა მუშკიყვაჭაძე გვეტყვის, ჩვენი ფსიქოლოგი, რომელსაც ეს თემა აქვს მოტანილი და არა კარგი თემაა და როგორი სტუმარი და ყველაფერი, მაგრამ იმიტომ რომ თავად ირმამ წარადგინოს თავის სტუმარი. რუბრიკის სპონსორია მენტალური ჯანმრთელობის ცენტრი დიალოგი. დიალოგი შენი სიმშვიდისთვის. ირმა დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის და სანამ ესეთ საინტერესო და სასაცილო თემაზე გადავალთ, მინდა რომ ჩემი სპონსორი შეგახსენოთ, ჩვენი რუბრიკის სპონსორია მენტალური ჯანმრთელობის ცენტრი დიალოგი და რომელიც დაკომპლექტებულია ევროპული აკრედიტირების მქონე სპეციალისტების და მენტალური ჯანმრთელობის ცენტრი დიალოგი არის დიალოგი ჩვენი სიმშვიდისთვის.
დიალოგი ჩვენი სიცილისთვის და სიმშვიდისთვის და ხელი ამბებისთვის როგორ ხარ? კარგად. გამარჯობა დილამშვიდობის. დილამშვიდობის. სიცილით. ხო, ჩვენი სტუმარია ანა, რომელსაც ესეთი ღიმილით არის გამორჩეული და ვამზადებდი ამ თემას პირველი შენი სიცილი გამახსენდა და ჩვენს რუბრიკას და ჩვენს ეთერს დაამშვენებდა შენი ღიმილი. მე სულ ამბობ რომ სოფლიოს აქ ორი ღიმილი, ჯულია რობერტსის და ანა კოშაძე. აიმე, მადლობა. აგერარი, თქვი როგორი იყო? ძალიან კარგი შედარება იყო, ბრავო. კი ბატონო, ობიექტური ფერები. სწორი შედარება. კი, სიცილი არის ის აქტივობა და ის სოციალური, ესე ვთქვათ, პროცესი, როდესაც, გადამდებია და ეხლა თქვენ რომ ბაჭო რომ ყვებოდა თავის ამ რაღაცა ისტორიას, მართლა ძლივ შევიკავეთ აქეთ ღიმილი, იმიტომ რომ ეს ჯაჭვური რეაქცია აქვს და ეს სასწაული მოქმედი, ფოტოშორის ტკივილ გამაყუჩებელიც არის ხოლმე, ამბობენ ფსიქოლოგები და აქ სიცილის თერაპია არსებობს და ძალიან ისეთი, კი, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო აქტივობაა, ხო, ჩვენ დღეს შემლი რომ მოგდეს სიმწრისგან, ოღონდ სულ ამბავში კი არ ვამბობ, რომ იცი რომ არ უნდა გაიცინო. თავს რო იკავებ, აი ეს ლოყები, შიგრით კბილებიც რო გაქვს დაჭერილი ცრემ, ჩვენ გვემართება ხომ აი რაღაცა, ან მე თუ რაღაც პატარა მივბორძიქტი, ან ბაჩო გვემართება ისეთი ისტერიკა. არა. არ გამახსენო, ხა სედიჯების თუ გამახსენე. სიცილით ბორძიკო. ანა, შენ კითხავ მაშინ, სანამ მე გავარდნარცობ ამ თემას და ვიტყვი რა, არის კულტურების ხოთაშორის საერთოდ სადაც აკრძალულია ღიმილი, არის ჩვენ საქართველოშიც რეგიონები, სადაც ესეთ სიცილის შეკავების ვალდებულება აქვს და ეს თავის ფსიქოლოგიურ სირთულეებს იწვევს, თუმცა შენ თუ დაგიფიქსირებინა შენი ღიმილით მიღებული რაღაცა პრიორიტეტი, ან თუ იღებ ამას კომპლიმენტებს ხშირად და საერთოდ შენ ღიმილთან რა დამოკიდებულება გაქვს და სიცილთან ხო ესა? კი, კომპლიმენტი ხშირად მიმიღია და ზოგადად რა დამიფიქსირებია, იცი რომ ადამიანები ბევრად უფრო კეთილგანწყობილები ხდებიან, როდესაც უღიმი. პირველივე კომუნიკაციის დაწყების დროს თუ ამას ახლავს ღიმილი, გულწრფელი ალბათ, ხო? თავისთავად, ხო, ეხლა რაღაც შეუსაბამო ადგილას და ხო, როდესაც გეღიმება, არ ვიცი. ბევრად უფრო მარტივად ხდება კომუნიკაციის დამყარება. კი, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენ სილაღესთან და ჩვენ ღიაობასთან ასოცირდება და თუ გიტირია სიცილისგან, აი ისეთი სიცილის რაღაცა კი, როგორ, ცრემლები არ მახსოვს წამოსვლია თუ არა, მაგრამ ეხლა რაზეც თქვენ საუბრობდით, უხერხულ მომენტებში ეთერშიც ძალიან ხშირად დამართნია და ახლახანს მე და ჩემი მეგობარი სადღაც ვიყავით ბევრ ადამიანთან ერთად შეკრებილები და ისეთ დროს დაგვეწყო სიცილი, რომ გამოდიოდა რომ ის ადამიანი ვინც საუბრობდა, მას დავცინოდით. არ დავცინოდით არა და მაგრამ იმის თავის აღარ გქონდა რომ აგვეხსნა რომ ესე არისო და ეს ჩემ რაღაც უფრო დაჟინებით იწყებ ახსნას შედარდა და გცილი კიდევ უფრო მეტად გამოდის რომ მას დასწინ. კი, და ჩემი მეგობარი ამბობდა რომ მე მეტირებაო ფერსა და ყველა ხედავდა რომ ვიცინოდით კიდევ უფრო უხერხული სიტუაცია შეიქმნა და როგორც თქვენ თქვით ყველაზე გემრიელი სიცილი ხო აკრძალულია სკოლაშიც ხო გახსოვთ გოგოებო ბაჭო აი გაკვეთილზე გან გადის დაწყნარდი და შემოდი ხო, აი, განსაკუთრებით ეს სკოლა რადგან ახსენეთ, განსაკუთრებით თინეიჯერებში არის ხოლმე ეს სიცილის და ხმაურიანი სიცილის თუ ერთად არიან ხოლმე, ეს არის მათი სოციალური კონტაქტის დამყარების ყველაზე ესეთი აქტი და ხშირ შემთხვევაში სიცილის თინეიჯერებში არის მათი შინაგანი უხერხულობის, იმიტომ რომ თინეიჯერის ფსიქიკური პროცესები არის ცოტა სერიოზული თემას რო ჩავაქცევოთ ამ ჩვენს. ხო, თინეიჯერის ისედაც არის ძალიან შებოჭილი თვითონ თავის ასაკობრივი გამოწვევებთან მიმართებაში და თუ დაგიფიქსირებიათ, ორ პატერნს ირჩევენ ხოლმე. ერთი რომ საერთოდ უარყოფენ ღიმილის და ესეთი სიმსუბუქის არსებობას მათ ცხოვრებაში და პირიქით ესეთი დასრულობის იმიჯის მორგების იდეით საერთოდ აღარ იცინიან და ისეთი ისა აქვთ ხოლმე დამცველობითი მექანიზმი რომ ღიმილის ნასახიც არ აქვთ ხოლმე სახეზე, მაგრამ ამის საპირისპირო ხდება ხოლმე, როდესაც მეგობრებთან ერთად არიან და აბსოლუტურად კი. არა მარტო მეგობრებთან ერთად, ჩემი უმცროსი შვილი, როდესაც რაღაცა სერიოზულ საკითხზე ვსაუბრობთ და მე ძალიან ვაკონტროლებ ხოლმე თავს, მაგრამ დამრიგებლური ტონი მაქვს ჩართული, სახეში მახარხარებს და
წყობილებიდან გამოვდივარ, მაქსიმალურად ვცდილობ თავი შევიკავე, რომ უფრო არ ვიჩხუბო ამ ყველაფერს. ანუ ვერ იკავებს თავს. ანას ჩხუბი ვერ წარმომედგენია. ხო და აი არა, როგორ არა. არა. ეტი ჩამიგდე ხოლმე ჩხუბს დააპირებ რომ დამიჯერა. ეს მიზანმიმართული სიცილია თუ შენ ესეთ როლზე აქვს ხოლმე ეგეთი რეაქცია? შეიძლება ასეც არის. აი შეიძლება თავდაცვის სამბავის არის. შეიძლება იწყებს სიცილს ისე რომ ვეღარ ხვდები ხოლმე რომ რა მოვიმოქმედო. ანუ კარგი განიარაღების ზუსტად. აი რა თქმა განწყობას უქმნი ადამიანს და ვეღარ გიბრაზდება, იმიტომ რომ თვითონაც სხვა ტალღაზე გადადის. კი სიტუაციის განმარტვა. აი რა მეკითხეთ, რადგან ანა ჩვენი სტუმარი არის, ანას кейსი მაინტერესებს ფსიქოლოგიური კუთხით. აი როდესაც ამ ღიმილს ირგებ როგორც შენ სამკაულს, ხო? ეს ხო არ არის მარტო განწყობისთვის შენია და თან იცი რომ გიხდება და ლამაზი ხარ ამ ღიმილით, ხო? იმიტომ რომ მაგალითად მე მაქვს წაკითხული ინტერვიუ ვიქტორია ბექემთან, რომელმაც თქვა რომ მე ის მთელი ცხოვრება კომპლექსი მქონდა ღიმილისო. ბავშვობიდან არ მომწონდა ჩემი ღიმილი და ამიტომ დღემდე გამოყოლილი მაქვს რომ რაღაცნაირი ესეთი გაუღიმარი პრინცესა ვარ რომ მომყვება ბავშვობიდან. აქ პირიქით არის რაღაც ლამაზი ღიმილი, ადამიანი ირგებს. აი ეს რა არის, როცა ირგებს როგორც საინტერესოა და მართლა უხდება თუ არა ვიქტორია ბექემს ღიმილი. ახლა შეგვედარებინა. ჩემი აზრით ყველას უხდება ღიმილი. კი, ყველას უხდება, თუმცა თითო რატო არ მოსწონს ეგეც ძალიან საინტერესოა. ხო, აი არ ზუსტად მომწონდა მათ ჩემი გავდივართ ღიმილი. ფსიქოლოგიურ მახასიათებელზე, რაც უფრო ჩვენ შინაგანი სილაღესთან და სიმსუბუქესთან და თავისუფლებასთან ვართ კონტაქტში, როდესაც ეს არის ჩვენი აუთენტური ბუნებრივი ემოცია, ხო, როგორც მაგალითად სევდა, ბრაზი, შიში და ესე სიხარულის გამოვლინებაა. როდესაც ჩვენ ამას ვაჩერებთ, იმიტომ რომ გვაქვს რაღაცა ვერ ვუჭერთ მხარს ჩვენ ამ გამოვლინებაში, მე ეს ერთგვარი ბლოკი ხდება, კუნთოვანი ბლოკი არის ეგეთი ტერმინი, სადაც ჩვენ თვითონ გვეყინება ის კუნთები, რომელიც ღიმილისთვის ან შიშისთვის, ხო, არის ხოლმე, როდესაც შიშის ემოციას ბლოკავენ და მე ეს გადადის უკვე ფსიქოსომატიკაში. ამ შემთხვევაში ეს არის ესეთი მაღალი რაღაცა სოციალური ნორმების მოთხოვნა, ან შინაგანი კრიტიკოსის არსებობა, როდესაც ჩვენ არ ვაძლევთ თავს იმის უფლებას, რომ აუთენტურები, ბუნებრივები, ლაღები ვიყოთ, ხო? ეს არ არის მარტივი მდგომარეობა, აი როგორც მაგალითად, აი სამურაების შემთხვევაში, ხო, აი, როდესაც ამ თემას ვამზადებდი, იქ იყო, რომ პირდაპირ იაპონურ კულტურაში მაგალითად არის, რომ თუ ადამიანს ეღიმება, ეს უკვე ნიშნავს, რომ მისი რაღაცნაირი სტატუსი ქვეითდება ამით, ესე იგი თავის შეკავების უნარი არ გააჩნია, რომ რაღაცა კულტურის ნაწილია. კი, კულტურის ნაწილიც არის, იმიტომ რომ ეს ეტიკეტის თუ კი ბუნებრივად აღარ გეღიმება, თუ კი ბუნებრივად, რამდენ ხანში შეიძლება დაიბლოკოს კუნთები? იმიტომ რომ დაახლოებით 130 დღე არ გამიცინე. აი, ბაჭო, მოგიტანეთ თერაპია, ახლა შენი ამ რაღაცა განწყო, ხო, არა მარტო შენ, არამედ ვცდილობ რომ გაიღიმო. კი, ვცდილობ. კი, და ჩვენ შევამჩნიეთ შენი კი არა ყუნთელიერი ესე ვართ, მაგრამ ხო, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ აი ეს სილაღის მუხტის, როდესაც გაჩნდება, აი ეს არ დაბლოკოთ, არ რაღაცნაირად არ შევაკავოთ და ხო, არის ხო საზოგადოებიდან დაკვეთა, განსაკუთრებით თინეიჯერებზე საუბრობდი, რომ აი გინახავთ ალბათ ტრანსპორტში, რომ იცინიან და იქ არიან რაღაცა სხვა თაობის წარმომადგენლები, რომელსაც ამას აკრიტიკებენ, რაღაცა უშუალო აი რა სად გაიზარდეთ და ასე შემდეგ და ნუ ხო, ან მათი სილაღე აწუხებთ, ან მათი არის, როდესაც ჩვენი სირთულეები გვაქვს, ხო, აი ვერ ვიღებთ სხვა ადამიანის, ან აი ესეთ სიმსუბუქეს და ამას ძირითადად როგორც რაღაცა ირანში მაგალითად ღიმილისთვის შეიძლება დასჯადი იყოს, იმიტომ რომ ითვლება რომ თუ ქალი იცინის, ის იწვევს სექსუალურად თქვათ ადამიანებს და ეს რაღაც ხო, გამომწვევი, კი, კულტურალურადაც არის, ხო? ამიტომ ან არ დაგინახო ირანში წასული შეგეცვალა. შენი ღიმილით. თავი აკარა იკრწა. სადღა. ხო, სხვათა შორის ის ყველაზე გახსნილი ქვეყანა ამ ხრივ? ანუ ყველაზე ლაღები ბრაზილიელები მაგალითად, იტალიელები, როდესაც ტემპერამენტი მაღალია, ესეთაც კი. ამერიკელები, რა ვიცი, მე მაგალითად ამერიკაში მოღუშული ადამიანი არ მინახავს. ამერიკული ღიმილი, ესეთ ცნობილიც ხო არის ეს? ჰოლივუდურია თუ ეგ? ჰოლივუდური სხვა ამბავთან გვაქვს საქმე, მაგრამ აი ესეც ხო არის, ხა სხვა ბაჭომ ძალიან კარგი ნიუანსი აღნიშნა თვით
თავის დაუნებურად ჰოლივუდური ღიმილი, ხო? ბავშვობაში ლაღი ხარ და ამასზე არ ფიქრობ და ყველაზე ლაღი ალბათ ბავშვური ღიმილია, მაგრამ რაღაცნაირად აი თანკბილად უჩკბილის ფორმაც ხო გიწყობდეს. მე მაგალითად ხა სანამ თქვა ვინირები მექნება და მეც ვერ ვიღიმოდ, იმიტომ რომ არ მომწონდა ჩემი ღიმილი. ესეც ხო არის, ხო, რაღაცნაირად და გიწყობდეს ალბათ. ჩვენ ვიქტორიას იმის რა ქვია, ის მერე ხო. იმიტომ ვიცოდი და მან ორი ამბავია, შეიძლება არ მოგწონდეს ვიზუალურად. და ეს გაკომპლექსებს იცი როგორ რომ მე უკვე იმდენად ბლოკავ ამას რომ და შეიძლება არ გეღიმება გარკვეული სიტუაციის და ხო შინაგანი მდგომარეობის. კი, თუმცა როგორც შენ თქვი, ხა არ მეღიმება, იმიტომ რომ რაღაც ფიზიოლოგიური ხო, აი მე მამწუხებს რა. ხო, ფიზიოლოგიური მონაცემი არ მაძლევს ამის საშუალებას, სწორედ ეგ თავშეკავების იდეა ირთვება მე როგორც მაგალითად იქნება ანუ ეგეც ერთგვარი შემაკავებელი პროცესია, როგორც კულტურალური შემაკავებელი და ესეთი სიტყვები ბაჩოსთან 130 დღეს ძალიან მეთქობ არ ვახსენე. არა, იცი რა მაინტერესებს, შენახსენე სიცილის თერაპია, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რომ ბუნებრივი მდგომარეობა ხელოვნურად გამოვიწიოთ, ეგ არის ეგ ამბავი? ან როდესაც ვიწყებ რაღაცას ტექნიკურად კეთებას და შემდეგ მოდის რაღაცა ბუნებრივად ემოცია. და ასევე პირიქითაც ალბათ შესაძლებელია რომ მაგრამ ხო, ნუ მე პირიქით თერაპია აღარ ერქმევა ამას კი. პირიქით რაც არის, უკვე გვჭირს, მაგრამ მოდი ახლა ასე ვქნათ, ხო? სიცილი თერაპია არის ერთ-ერთი ფსიქოთერაპიული მიდგომა, როდესაც ფასილიტატორი იწყებს ხმამაღლა სიცილს, პირველ და ნუ ახლა ესეთი პირდაპირ მნიშვნელობით რაღაცა ესეთი დემონსტრაციული, უკვე გაგეღიმათ თქვენ. ანუ ერთია რომ თავიდან თითქოს მას დავცინით და რას აკეთებს ახლა ეს ადამიანი, როგორ რაღაც მაიმუნობს ან რაღაცა. ნუ პირადად გამომიცდია და აქედან გამომდინარე პირველი ყვები, პირველი მასზე გეხუმრება და მას რაღაცნაირად რაღაცა ამხელა კაცი ან ამხელა კაი რაღაცა ნუ ასე ვიწყებთ და მე უკვე შენ თავსაც იჭერი იმაში რომ აი გულიანად ხარხარებ და ამ დროს სხეულებრივად ფიზიოლოგიურად იცვლება ჩვენი რაღაცა ბიოქიმიური რეაქციები ადრენალინი გამოიყოფა ესეთი ჰორმონები რომელიც ჩვენ განწყობაზე დადებითად მოქმედებს და პირდაპირ სხეულში იმხელა ჟანგბადის ვენტილაციასთან ერთად ენერგია შემოდის, რომ მართლა გადავდივართ რაღაცა დადებით განწყობებში და ფიზიოლოგიურად ვიწევთ იმ პროცესს და იმ საახალისო განწყობას და რეალურად ეს პროცესი არის ხოლმე ესეთი ჯგუფური თერაპიის მსგავსი არის და წარმოიდგინეთ ყველა სხვადასხვა სიცილის ფორმები აქვს ხო ალბათ გინახავთ სამეგობროში რომ რაღაცა ხმას გამოცემს ხოლმე ამ სიცილისას მე ამაზე გეცინება ზოგი რაღაცა ხროტინებს სიცილის დროს ზოგი რაღაცა და აი ესეთი ჟრიამულია ხოლმე რომ აი მე იმაზე გეცინება რომ რაზე გეცინება ახლა და მე ამაზე შეიძლება ცრემლების წამოვიდეს თუმცა ეგ ძალიან საინტერესო ფენომენია სიცილის დროს და ან ფაქტობრივად ერთი და იგივე რეაქციაა ხო სიცილის დროს და წევდის დროს იმიტომ რომ აი აქ საცრემლე ჯირკვლებზე ხდება ხოლმე ფიზიოლოგიური ზეწოლა. ანუ ეგ არანაირი რაღაცა ზებუნებრივი მექანიზმი არა ფიზიოლოგიურად საცრემლე ჯირკვლებზე, რადგან სახე იჭმუხდება, ზეწოლას განიცდის და შესაბამისად მოგვდის ცრემლი როგორც დაცვითი რეაქცია კი. ხო, მე არ მახასიათებს უბრალოდ სიცილის დროს ანუ ცრემლის წამოსვლა. ხო, ესე კი ძალიან არ ჭმუხნის სახეს. ხო, გაგიგიათ გამოთქმას რა ვიღაცა რო ხუმრობს, რომ გააჩერდი ნაოჭები გამეჩნდა, იმიტომ რომ ისე იცინი, რომ უკვე ყველა კუნთი ჩართულია. კი, მაგრამ აი აქაც ძალიან მადლობა რომ არ გახასიათებს ამ დამატებისთვის. რაც უფრო ბევრი შეკავებული ენერგია და ემოცია გვაქვს ჩვენ ცხოვრების მანძილზე, მით უფრო ეს რაღაცა კონტროლი რომ მოგვეხსნება, მერე უფრო უმართავია ხოლმე ჩვენი რეაქციები. ანუ მე უფრო არის ისეთი უმართავი პროცესი, როდესაც მე თუ დიდხანს რაღაცნაირად შეკავებული ვარ, სიცილის დროს და აი რაღაცა გალაღების დროს უფრო მეტად ვარ რაღაცა ან მტვირი ან ისტერიულ პროცესში, თინეიჯერებს სწორედ ეს ემართებათ, ხო, სახლში იმდენად შეკავებული აქვთ ეს თავისი დისტანცირებულობის მოთხოვნა და ამ დროს მეგობრებთან ვერ იკავებენ ხოლმე თავს განსაკუთრებით თუ სადმე რაღაცა დაკრძალვაზე არიან მისასვლელები ან რაღაცა ყველაზე ეს აკრძალულ სიტუაციებში ალბათ ესეთ რომ შედიან ხოლმე ამ ცერემონიაზე ერთმანეთს რო ასკდებიან
არიან იქ. ნუ აი ხო, განსაკუთრებით თუ ვიღაცის შორეულ რაღაცა სამძივრის სათქმელად მიდიან და ეს მე მქონია ეგ შემთხვევა, როდესაც შეგვეშალა და სხვა სამძიმარზე მივედით გვერდისა და ბაზოში და ნუ უხერხულობა შეიქმნა, იმიტომ რომ სხვაგან მივედით და მე თან გვინდა და ის გვირგვინი უკან წამოგვეღო, რომ იქ შეგვეტანა გვერდზე და აი ამ რაღაცა ბორძიქში, ნუ ისტერია დაგვემართა, წარმოიდგინე. მეც მქონია ეგეთ შემთხვევა და მივხვდი იმითი, რომ მამაკაცი იყო გარდაცვლილი ვირთანაც მივედით და ქალბატონთან შევედით და მაგეთი მივხვდი, იმიტომ რომ ნუ არ ვიცი. წამოიღეთ უკან ყვავილები? ჩემ შემთხვევაში არც მიმქონდა, ასე რომ ეგ არ იყო პრობლემა, პრობლემა იყო ის, რომ ამდენი ხალხი ძალიან ბევრი გაკვირვებული ადამიანები, ჩვენ ძალიან ბევრი მივედით ერთად და ვინ არიანო ესენიო და ესენი ვისთან არიან? ვისთან არიანო ძალიან გაკვირვებული გვიყურებდნენ და მე უკვირდა ასე რატო დაგვრცინიან ამდენი ხალხიო. ხო, ნუ მე ძალიან სწრაფი ნაბიჯებით წამოვედით უკან. ანა, თუ ქონია გამოცდილება, რომ აი უხერხულ სიტუაციაში შენ სიცილს გამოუყვანი ხარ, რაღაცა ისეთი რაღაც რთული სიტუაცია ყოფილა და აი ღიმილით გაგინეიტრალებიან, შენ თავი რაღაცა გიშველია ღიმილით, თუ გახსენდება რამე ეგეთი. კონკრეტული შემთხვევა არ მახსენდება, მაგრამ ნუ ღიმილი ხშირად ბევრი რამის წამალია ხოლმე. უბრალოდ ჩვენ შინაგან მდგომარეობაზეც დამოკიდებულია და ხანდახან გვიჭირს კონკრეტულ სიტუაციებში გაღიმება, თორე ჩხუბის შეხლა შემოხლის, აი მანქანიდან გინების აცილებაც შეიძლება, რომ ბოდიში და რო იცი რომ დამნაშავე ხარ, ხო ამ დროს? ხო, თუ ის არის დამნაშავე, გიცინი რომ შენ არ დამიბრუნო უკან, ხო? ხო, ანუ ციცილს აქ ეგეთი კოპიკ მექანიზმი ეძახით ხოლმე ფსიქოლოგები დაცვითი დამცველობითი ფუნქცია არა მარტო ის რაც შენ გაგვიზიარე შენი შვილის შემთხვევაში რომ შენგან თავს იცავს სიცილით, არამედ აი ეს ხანდახან ჩვენთვის ძალიან სტრესულ ამბავს, ხო? ყვებით ხოლმე ღიმილნარევი პროცესით, როდესაც აი ეს კიდე უფრო მეტად მახასიათებს ირმა. შენ არ იცი, ჩემს მეგობრებს უთქვამთ, რომ არასდროს არ წუწუნებ და რეალურად წუწუნებ ჩემს პრობლემებს ყვები, მაგრამ არ ვიცი ეგ საიდან გამომიმუშავდა, მაგრამ ესე ვარ, ხო? ღიმილით ყვები, აი ყოველთვის ღიმილით ყვები, ღიმილით კი არა. აი სასაცილო მხრიდან დანახული ჩემ აი დაუშვათ მაგალითს მოვიყვან წაღან რომ შემოვედი როგორ ხარო და ღამე მომწერა გვიან ირმამ რომ დაბარაშვები ხვალ ხომ მოდიხარ და შუაღამის 2 საათზე და მეთქი რა ვიცი ცოტა ვფოთავ overthinking-ში ვარ რაღაცეებზე ვფიქრობდი და მოვალ მეთქი და ეს დილით მოვყევი ნუ აი შენ ხო კითხა შენ სად იყავი 2-ზე რომ მომწერა და მე უთხარი სადაც ვიყავი და მე overthinking-ში ვიყავი და ეს ისე თქვა რომ გოგოებს იქ ეგონათ რაღაცა კონკრეტული ლოკაცია და ძალიან რაღაცა ამაზე ხო ზუსტად ამ ფენომენზე ვამბობ ხანდახან არის ხოლმე რომ იმის გასალაითებლად და გასამარტივებლად რომ ჩვენ რაღაცა გვაწუხებს ეს არის სხვა ადამიანებზე ზრუნვა და ალბათ ეხლა ჩვენ მაყურებელს მინდა უთხრა რომ თუ ადამიანი ესე გვაწოდებს ამ ინფორმაციას ზუსტად ეს ის სიცილია რომლის უკანაც ძალიან დიდი დისკომფორტია და ამ დისკომფორტში სხვაზე ზრუნვა უფროა ვიდრე საკუთარ თავზე იმიტომ რომ აი მაგალითად არის ხოლმე რომ აი რაღაცა დიაგნოზ ამბობენ ხოლმე აი ესეთი ფორმით ან რაღაცა ძალიან მისთვის სტრესულ ამბავს იმიტომ რომ თუ არ გამარტივა და გამსუბუქ ადამიანმა ხო? აი ამის მოტანა და მოწოდება თითქოს შენთან ეუხერხულება, იმიტომ რომ აი ესე შენზე ზრუნავს, აი ამ ფორმით. და ამიტომ არის ხოლმე ხო რაღაცა ვინც ბევრს იცინის იმის უკან ან ყველა შემთხვევაში ესე არ არის. იცინის ინძვის ბოლოს იცინის ხუღაგიგია და ესე. იცი რა არის აი ბავშვობაში ხო ამბობენ ყველაზე ჭკვიანები ბავშვები არიან ხო? აი ჩვილებიც კი რომლებიც იმუშავებენ მშობლების ქცევას და ზუსტად იციან თუ გაუვათ ის ტირილი, აუცილებლად აიყვანენ ხელში და მე ბრჭყალებში ტუტუცდებიანო და თუ დაკვირვებული ვარ განსაკუთრებით გოგოშვილები, პატარები, აი რაღაცას რო დააშავებენ და მამებთან манипуლირებენ ხოლმე, ბაჭო შენ გაქვს გამოცდილი დაწუნება, როგორც კი შესცინებენ და მაშინ მამა ფუჭდება, იცის რომ ვეღარაფერს ვეღარ აუკრძალავს ან შენიშვნას ვერ მისცემს. აი დარწმუნებული ვარ, ანა შენი ერთ-ერთი ხრიკი ეს იქნებოდა აუცილებლად ამ ლამაზი სიცილით ალბათ მშობლებს
ისე შესინებდი, რომ არც ისჯებოდი არაფერზე. არ ვიცი, ეგ ესე ფაქტად არ და მახსოვს, შენი შვილის ამბავით რომ მოყევი, ზუსტად ეს. ახლა რომ გამოუწუთარი ფსიქოლოგიურად, დააჭრები დააკავშირეს. ეგრევე. მაგრამ ბაჭობა ვიყავი ის ძალიან სფეროში. წყნარი და დამჯერი ბავშვი და საერთოდ მანიპულირების მომენტიც არ მახსოვს რამეზე. თუ ისჩებოდი, ბოდიშს ვიხდიდი ალბათ, არ ვიცი, არ მახსოვს, არ ამგონია. ნახე, სავარაუდოდ ეხა აქ ეს იყო პროექცია და ხატიამ თავისი მექანიზმი, გაგშიფრა. ხატიას აქ ეს რაღაც სიტუაციის აღქმის ანალიზის უნარი. კი, ზუსტად სწორი მექანიზმია, რაც შენ დასახელე. ხა, ეგ არის განწყობის თეორია არა, ფაქტიურად ერთ-ერთი და რაღაცნაირად ჩვენ ქცევას ვცვლით იმის მიხედვით, რა უნდა მივიღოთ უკუგებად და ეგ ღიმილი და სიცილის და ამითი კონტაქტი არის ეს ერთგვარი ყველაზე მარტივი ცევაზე ფორმა. გამახსენდა ბაჭო რო ყვებოდა ერთხელ აქვს მოყოლილი სახში მივედიო და ჩემი პატარა კითხება მამიკო როგორ იქცეოდიო და არ ვიქცეოდიო ეგონა რომ დაწექცეოდიო და ჩემი ძინა და არ ვიქცეოდიო სხვათა შორის ღიმილი არის ხოლმე სამეგობროში აი ერთ-ერთი განსაკუთრებით ახალგაზრდული წრე როდესაც არის სიცილის დროს ვისაც უყურებ ხო აი ესე იგი მასთან გაქვს ყველაზე ახლო ფსიქოლოგიური კონტაქტი ანუ როდესაც მე ვიცინი შენთან ერთად ანუ მე როდესაც ძალიან მეცინება ან ძალიან და ამას ვაზიარებ რომელიმე იქ მყოფთან ერთად ან რაღაცნაირად მოგიპატიჟე ჩემ კარგად ყოფნაში და ეს ისეთი საინტერესო ფენომენია რომ ან გადახედვა ყველაზე მეტად ვისთანაც გეცინება ქსიამოვნებს იმაზე ყურებ ხო? კი ბატონო ხო ანუ შეიძლება ეგ ხო არ იყოს რომ ვინ შეიძლება აკვეს აი ამ სიცილში აკვეში გულისხმობ თვითონ რაღაცა შენიანი ამ სიცილის მიზეზი ხო მიზეზს მიხვდეს ის ანუ ხო არის რომ რაღაცა ხუმრობები რომელიც იცი რომ რაღაც შენ სამეგობროში იმას უფრო გაეცინება ამაზე გაიხუმრებ ამას და იმას შეხედავ ხო და სხვას არა ანუ გამზიარებელი რაღაცნაირად არა მხოლოდ სიცილის არამედ ამბისაც ეგ არის და რაღაცა ალბათ ღირებულების აი ბაჭო აჯამებს ხოლმე ფანტასტიკურად ზუსტად ეგ მექანიზმია რაც თქვით რომ აი იმას ეკონტაქტები ვისაც ეხლა განსაკუთრებით ესმის შენი ამ ყველაზე ხშირი ფრაზა ანუ ეს ვერბალური არ გახსენდება თუ განსაკუთრებით გოგოები რომ ვიკრიბებით და ალბათ ბიჭებიც თქვენ მალავთ ხოლმე რომ ვითომ არ ჭორაობს და რაღაცა ასე რომ იწყება ფრაზა აი რომ ეხა ძალიან უნდა გაცინოთ და ამბავი რომ იწყება ხო და მე ამბავს არავინ არ უსმენს და ყველაზე ფრაზა არის ხო ეხა ძალიან უნდა გაცინოთ და რაღაცა ამბავს ყვები აუცილებლად და ყველა უკვე გაღიმებული ხო, ყველა სამეგობროს ყავს ის, ვინც ამბებს ესე მარტივად. ეხლა ყველაზე ისეთი ფსიქოლოგიურად დასაფიქრებელი ამბავი მაინც არის, რომ როგორ გვიზიარებთ ამ ჩვენ ამბავს, ხო, ეს რაღაცა ხუმრობით, ლაითად და ყველა სამეგობროში არის, ვინც ყვება ძალიან ტრაგიკულ ან რაღაცა ისეთ ამბავს, რომ ამაზე ყველა იცინის და მე მარტივად ხდება ამ ამბავთან კონტაქტის დამყარება და თქვენ ალბათ გახსენდებათ ჩვენი პირველი რაღაცა მიტინგის ამბები, როდესაც ყველა რაღაცა ხუმრობებით ეკონტაქტებოდა ამ თემას და ეს ერთგვარი თემასთან გამკლავების მექანიზმია ვალაითებთ რომ ჩვენ რაღაცა დამცველობითი მექანიზმი იყოს რომ რაღაცა მერე მთლად ისე არ აღვიქვათ საბაბებიც არ გველება ამ ქვეყანაში რომ რაღაცებზე არ ვიცი ზოგადად იუმორი ეგ არის ჩემთვის ის რომ როდესაც რაღაცა პრობლემაზე ზევით დგები მე უკვე შეგიძლია რომ ეს იუმორით გაანეიტრალო სანამ ის პრობლემა სანამ ის პრობლემა მანამდე მაგაზე ვერ ხუმრობ მადლობა ანა შენი ღიმილით რომ დაგვიმშვენე დილის ეთერი და ხო ჯულია რობერტსთან ერთად რაღაცა შენი გამწყინებული და გაბადრული ტექსტის ავტორიც სულ გახსოვდეს ვინ არის და საავტორო უფლებები ძალიან დიდი მადლობა ირმა დღევანდელი ძალიან სასიამოვნო საუბრისთვის და თემისთვის ასევე მადლობა ანა ბაჭოს გავაღიმეთ გოგოებო ჩვენ ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ და რეკლამის მერე ძალიან მალე დაგიბრუნდებით ასევე ძალიან საინტერესო რუბრიკები და თემებით ასე რომ დაგვალოდეთ და არ გადაარჩეთ მაგარი ამბები მაქვს თქვენთვის ახლა უნდა გაცინოთ
დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვინც ახლა შემოგვიერთდით, შეგახსენებთ, რომ უყურებთ დილის ლაივს და ახლა ხატიას ტოპ 5 ამბების დროც დადგა, რომელიც ძალიან საინტერესო ამბებს მოგვითხრობს, ზოგადად მსოფლიოში რა მოვლენები ვითარდება, რა? ნამდვილად შემობაჩო, რა კარგად იცი ხოლმე ეს წარდგენა და როგორ სტიმულს მაძლევ, თან შენ სფეროში ვიტრიალეთ ეხლა მთელმა ამ კვირის განმავლობაში და საინტერესო ამბით მინდა დავიწყო მსოფლიო ჰოლივუდის აგერმე და აგერ ჩემი სფეროში. კი, ნამდვილად ყველასთვის უსაყვარლესი მსახიობი მერილ სტრიპი 75 წლის ასაკში ქორწინდება და ახალ ცხოვრებას იწყებს. მართალია, მსახიობს ეს ჯერ ოფიციალურად არ დაუდასტურებია, თუმცა უცხოური მედია და ინსაიდერები აქტიურად ალაპარაკდნენ უკვე მერილ სტრიპის და მარტინ შორტის რომანზე და მეტიც პრესის ცნობით ისინი სამხრეთ კალიფორნიაში პატარა ცერემონიის მოწყობას გეგმავენ და შესაფერის ადგილს ეძებენ. აი ესეთი ამბები გამომდის ჰოლივუდიდან, ვერც კი წარმოგიდგენიათ და ჯერჯერობით წყვილი დუმს და ერთმანეთს უბრალოდ კარგ მეგობრებს ეძახიან, თუმცა ასეთი ამბები ტყუილად არ იწერება ხოლმე და თან მაშინ, როდესაც ოქროს გლობუსის სწავლებაზეც ისინი ერთად იყვნენ. შემდეგ უკვე IFA Awards-ის ცერემონიაზე და ასევე ერთად ესწრებოდნენ მოკლედ ძალიან ბევრ ღონისძიებას. ძალიან ხშირად ატარებენ დროს ერთად და ცოტა ხნის წინ კი წყვილი რესტორან ჯორჯიო ბალდიში გვიან ღამით გადაიღეს და როგორც ტაბლოიდები იწერებიან, ერთმანეთს არ მოშორებიანო. მოკლედ 24 ამბავია აქ როგორც ჩანს და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ამბავი ასე კარგად დაგვირგვინდება და 75 წელი ეს არაფერი არ არის იმისთვის რომ ადამიანმა კიდევ ერთხელ ეწვიოს ბედნიერებას და შექმნას ბედნიერი და წარმატებული და სიყვარულით შექმნილი ურთიერთობა. მერილ სტრიპიდან უნდა გადავიდე, ჩემო ბაჩო და ჩემო ძვირფასებო ანჯელინა ჯოლიზე. ყველა ვიცით, რომ ანჯელინა ჯოლის არაერთხელ გამოუხატავს მხარდაჭერა უკრაინის მიმართ. ომის დასაწყისში მსახიობი ლვოვში ჩავიდა და ბავშვებიც მოინახულა, რომელიც კრემატორიუმში სარაკეტო თავდასხმის შედეგად დაშავდნენ. ასევე შეხვდა მოხალისეებს და დონეცკის რეგიონიდან ევაკუირებულ მოსახლეობას. რამდენიმე დღის წინ კი ანჯელინამ წერილი გაუგზავნა 14 წლის პალინას, რომელიც რუსული თავდასხმის შედეგად მძიმედ დაშავდა. მსახიობის წერილში ვკითხულობთ, რომ ძვირფასო პოლინა, შენზე ვფიქრობ და ჩემს სიყვარულს გიგზავნი. იყავი ძლიერი. პოლინას ეს წერილი ბავშვთა საავადმყოფოში გადასცეს, სადაც ის ამ დრომდე მკურნალობას გადის. საავადმყოფოს დირექტორი ყვება, რომ პოლინას ოცნებების ასასრულებლად გააკეთეს ყველაფერი და ისიც მოახერხეს, რომ მათ ონლაინ ესაუბრათ ამერიკელ მსახიობთან. ასე ახალისებს ხოლმე დრო და დრო ანჯელინა ჯოლი იმ ადამიანებს, რომლებიც რუსული აგრესია თავიანთ თავზე გამოსცადეს და ძიმე დაზიანებები მიიღეს სამწუხაროდ. ასე რომ კიდევ ერთხელ ჩვენი რესპექტი და სიყვარული ანჯელინა ჯოლის კიდევ ერთი ძალიან ღირსეული ნაბიჯისთვის. მსახიობებიდან ვიზუალურ ხელოვნებაში უნდა გადავინაცვლოთ, ამჯერად ახალი უნარით გაგვაოცა ასევე ჰოლივუდის ვარსკვლავმა ჯონი დებმა. მან ახალი ნამუშევარი შექმნა დეიროლთან თანამშრომლობით. როგორც ირკვევა, ჯონი დები შთაგონებულია მე-19 საუკუნის საგანმანათლებლო დაფებით და დიდ პატივს სცემს სპილოს, როგორც ძლიერ სიმბოლოს. დეიროლი აღიარებულია ბიომრავალფეროვნებით და ალბათ სწორედ ამიტომ წარმატებულმა მსახიობმა მისი ნიჭი ვიზუალურ ხელოვნებაში მოსინჯა და ჩემი აზრით ძალიან შთამბეჭდავით გამოვიდა მითიური ცხოველის დახატვა. შეზღუდული რაოდენობითაა, მინდა გითხრათ, სულ 250 ეგზემპლარია დანომრილი და ხელმოწერილი მხატვრის მიერ. რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში დაწერა, რომ სულ იზიდავდა დეიროლის სამყარო, ადგილი, რომელიც ბუნების უცნაურ ლამაზ და ხშირად შეუმჩნევალ საოცრებებს ზეიმობს. ეს შთაგონების უშრეთი წყარო იყო და მადლიერი ვარ, რომ მათთან თანამშრომლობის შესაძლებლობა მომეცა. დიდი პატივია და ცოტა სიურეალისტურიც, რომ ახლა მათი ამბის ნაწილი ვარ. განსაკუთრებით სპილოთი იმ არსებით, რომელიც ასე ახლოსაა ჩემს გულთან. ვკითხულობთ გადასარევი ჯონი დების ინსტაგრამზე, რომელიც ძალიან აქტიურია, სხვათა შორის გააქტიურებული ამ ბოლო დროს და ძალიან ბევრი ფოლოვერი წყობს. რაოდენ არ გასაკვირიც არ უნდა იყოს. ეს პროექტი მაყურებლებს ბუნების საკუთარი ლიზიდან დანახვის შესაძლებლობას თავაზობს, მაგრამ კი ჯონი დებმა ნიუ-იორკში იმერსიული გამოფენები, bunch of stuff
და Fear and Loathing შემოგთავაზა, რომელთაგანაც თითოეული მსახიობის არტისტულ ინსტიტუტებსა და storytelling-ის უნარზე მიგვანიშნებს და ახლა უკვე მხატვარიც შეგვიძლია ვუწოდოთ მას 61 წლის ასაკში და არაჩვეულებრივადაც გამოიყურება და ძალიან სასიამოვნო რომ კიდევ ერთი ნიჭი გამოავლინა ჯონი დებმა, კიდევ ერთი ახალი, თუ შეიძლება ასე ითქვას. ესე იგი, მოკეთ თვალს ვერ წყვეთ ჯონი დებს და მის ნამუშევრებს და არ შემიძლია ხოლმე რომ ჩემს ხუთეულში ერთი ქართველი მაინც არ მოვახოთ, რომ განსაკუთრებით მაშინ, როცა ამის საშუალებას იძლევა ის ქართველი. და უნდა მოგიყვათ, ბევრჯერ გვისაუბრია ამ ულამაზესი გოგონას შესახებ, თუმცა აღსანიშნავია, რომ მატილდა გვარლიანი გერმანიაში უდიდეს და ევროპის მასშტაბით მეორე ყველაზე დიდ department store-ში, ანუ KaDeWe-ში მთავარ ვიტრინაზე გამოჩნდა. KaDeWe ბერლინში 1907 წელს გაიხსნა და დღესდღეობით ლონდონის Harrods-ის შემდეგ ევროპის ყველაზე ძვირადღირებული department store-ია. ეს არის განსაკუთრებული კონცეფციის სავაჭრო სივრცე, რომელიც დეპარტმენტად არის დაყოფილი და სადაც ძვირადღირებული დიზაინერული ბრენდების ოფიციალური მაღაზიების მეორე ვერსიებია გაერთიანებული ერთ დიდ ტერიტორიაზე. ჩვენი ულამაზესი მატილდა კი შანელის ტუჩაცხის რუჟ კოკოს 2025 წლის სახე გახდა და ეს მატილდას მეორე რიგით თანამშრომლობაა შანელთან. პირველი კი ბესტსელერის უნამოს შანელ შანსის რეკლამა გახდათ, რომელშიც მატილდა 2004 წელს ვიხილეთ სხვა ტოპ მოდელებთან ერთად და აქვე მინდა მისი ცეკვის კადრებიც განახოთ. ნახეთ როგორი ლამაზი, როგორი საყვარელი და როგორი პლასტიურია. ახლა მე აქ გავჩერდები, თორემ ამ გოგოზე მართლა ძალიან ბევრი საუბარი შემიძლია და მოდით დავტკბეთ მაწილდად. საოცარი გოგოა მართლა რა, აღარ ვიცი უკვე რა ვთქვა, აღარ ვიცი, იმდენი შემიძლია ვისაუბრო. ნუ ჩემთვის პირადად სოფლიოში პირველი გოგოა, ანუ პირველი მოდელია. მშვენიერი. და ბოლოს ბავშვებსაც უნდა შევეხოთ, მეცნიერებისთვის მოულოდნელი აღმოჩენა ჩატარდა ABCD კვლევის ფარგლებში, ამერიკულ ბავშვებში ჩაატარეს კვლევა, 10,000-მდე ამერიკელი ბავშვი შეისწავლეს, რომელთა ასაკი 9-10 წელი იყო. ბავშვები ტელევიზორის ყურებას და ონლაინ ვიდეოებს დღეში 2.5 ანუ 9 საათს უთმობდნენ, 1 საათი თამაშობდნენ და 9 საათი ინტერნეტით საუბრობდნენ თავიანთ მეგობრებთან. მათგან 5,000 ბავშვის მონაცემს 2 წლის შემდეგ დააკვირდნენ და აღმოჩნდა, რომ ბავშვებს, რომლებიც თამაშის დროს ჩვეულებრივზე მეტად გაზარდეს, 2.5-ით გაუმჯობესებული ჰქონდათ IQ-ს ზრდის მაჩვენებელი. ეს ქულა კი თავის მხრივ ისეთი ამოცანების შედეგების მიხედვით დგება, რომელიც საკითხulis გააზრებას, ვიზუალურ მეხსიერებას, მოქნილ აზროვნებას, ასევე ფოკუსირებას მოიცავს. დედებს გონია ხოლმე, რომ ეკრანთან გატარებული დრო ზღუდავს ჩვენი შვილების კოგნიტურ უნარებს. აღმოჩნდა, რომ კარგი უნარების განვითარებას შეუძლიათ ვიდეო თამაშებს და მათი ინტელექტის განვითარებას. ყოველ შემთხვევაში, ამერიკულმა კვლევამ ეს აჩვენა კიდევაც და შემდეგ უკვე მშობლებზე დროის განსაზღვრა და სწორი თამაშების შერჩევა, რა თქმა უნდა, ასაკის შესაბამისად უნდა. მოკლედ, ჩემო ბაჩო, მშვენიერი ამბები გქონდა. არ ყოფილა ცუდი ეს თამაშებიც. არ ყოფილა ცუდი, თუ კი მას სწორად შევურჩევთ ჩვენ შვილებს და სწორ დროსაც დავათმობინებთ და დაუთმობენ. მითხარი რა, რომელმა ამბავმა გაგაუგნა. იცი რა არის, ყველა ძალიან საინტერესო ამბავი იყო. მაგრამ შე როგორც ზომიერი და გაწონასწორებული ვერ გაუგდი. ვერ ვიტყოდი ამას, ამ ქათინაურს ესე 129 დღეს უკვე გაწონასწორებულობაზე. ცოტა ჭირს საუბარი, ჩემო ბაჩო. ჩემო ხატია სპორტული ამბების დრო დგება ჩვენს ეთერში და გიორგი დარჯანია სანამ შემოგვიერთდება, ვიტყვი რომ 35 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც დამოუკიდებელ საქართველოში ფეხბურთის პირველი
პირველი ეროვნული ჩემპიონატი გაიმართა და თბილისის დინამოს სტადიონზე ეროვნული ნაკრების სახელით გავიდა და ეს იყო საქართველოს უდიდესი მონაპოვარი. ის მატჩი ქომაგების შეძახილების ფონზე მიმდინარეობდა და ეს ძალიან ამაღელვებელი იყო. გიორგი დარჯანია შემოგვიერთდება ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით გიორგი დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ახ როგორ გვიყვარს კარგად, შენ როგორ ხარ? შემოქრიალება და საინტერესო ამბები. ხო, ეხლა ხუთეულს ვუყურებდი და აბსოლუტურად უნდა დაგეთანხმო, მატილდა არის ნომერი პირველი მსოფლიოში. სრულად გეთანხმები? ისევე როგორც ზოგადად ყველაფერში მე და შენ თანხმდებით ხოლმე. ჩვენ გვაქვს ჩვენი ესეთი ჰარმონია. ხო, ბაჩო 35 წელი ეროვნული ჩემპიონატიდან. ეს ძალიან საინტერესო საკითხია. რა თვალსაზრისითაც ამ კვირაში ჩვენ ავღნიშნეთ საქართველოს ისტორიაში მთავარი რეფერენდუმის 34 წლისთავი, ხო, როდესაც 91 წლის 31 მარტს ქართულმა ხალხმა ერთსულოვნად პასუხი გასცა მთავარ კითხვას, გსურს თუ არა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა. და აი იმ რეფერენდუმამდე ზუსტად 1 წლით და 1 დღით ადრე ჩავატარეთ, ანუ 90 წლის 30 მარტს ჩავატარეთ საქართველოს პირველი ეროვნული ჩემპიონატის პირველი მატჩი. ანუ ნახეთ როგორი უცნაური რაღაცაა. ქართული ფეხბურთი, დამოუკიდებელი ქართული ფეხბურთი 1 წლით უფროსია დამოუკიდებელ ქართულ სახელმწიფოზე. ძალიან უცნაური რაღაცაა და დღეს მინდა რომ სწორედ აი ეს ამბები გავიხსენოთ და სტუმრად ყავს მამუკა კვარაცხელია. მოგზანდი მამუკა. მამუკა როგორ ხარ? როგორ გამეხარდა მამუკას ნახვა ნამდვილი პროფესიონალი და რა ვიცი. გამარჯობა. მამუკა. ხო. მოკლედ ბიჭებო თქვენზე კარგად ამ ამბებს ვიმოგიყვებოდა დღეს. მამუკაზე კარგად და მოდი მაყურებელსაც რო უთხრათ მამუკას აქვს უთვალავი რეგალია. არის ფეხბურთის ფედერაციის სტადიონების ინსპექტირების უფროსი, არის ეგრეთ წოდებული ფანფუტბოლის სახალისო ფეხბურთის ხელმძღვანელი, არის UEFA-ს მედია ოფიცერი, არის უთვალავი წიგნის ავტორი, მაგრამ დღეს ანუ ფეხბურთის ჩინოვნიკი გამოდის. ერთი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი სტატუსიც აქვს მამუკას, ის არის საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის დამფუძნებელი. ერთ-ერთი დამფუძნებელი, ანუ იმ ჯგუფს შორის იყო, რომლებმაც ჯერ კიდევ კომუნისტების დროს, მაშინ ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირში ვიყავით, ჯერ კიდევ კომუნისტები მართავდნენ ქვეყანას და აი ამ ჯგუფმა გადაწყვიტა, რომ არა, ქართული ფეხბურთი უნდა იყოს დამოუკიდებელი. მამუკა, მოდი პირდაპირ შესავლების გარეშე დავიწყოთ ამაზე ლაპარაკი, როგორ გაიხსენებ ამ ამბავს? კი ბატონო, ესე იგი 9 აპრილის მერე დაიწყო ყველაფერი, უკვე მთელ საქართველოში მოძრაობა დაიწყო, ჩვენ აღარ გინოდა რუსეთის იმპერიასთან ცხოვრება და იყო ძალიან კარგი რეჟისორი ალეკო ჟღენტი, სამწუხაროდ 2 წლის წინ გარდაიცვალა, რომელსაც ეს იდეა გააჟღერა, რომ ძალიან მაგარი ფილმი ქონდა გაუმარჯოს ქართულ ფეხბურთს. ძალიან ბევრი ფილმი ქონდა ფეხბურთთან დაკავშირებით ეს. კი ბატონო და ალეკო ჟღენტმა 6 ივნის დაწერა ლელოში სტატია, რომ გვინდა თუ არა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი ფეხბურთში, ამას მოყვა დიდი აჟიოტაჟი, აიტაცა რა თქმა უნდა ზურაბ პეტრიაშვილმა, ძალიან ცნობილმა სპორტულმა მაშინდელმა ჟურნალისტმა. ზურაბი ახლა ალბათ გვიყურებს და მინდა რომ ოჩაღად იყოს და კარგად იყოს, 75 წელი გახდა 2 დღის წინ და აი ამ ორმა კაცმა ლოკომოტივის როლი შეასრულა ამ საქმეში და მართლა შევიკრიბეთ 21 კაციანი გუნდი, რომელიც მუშაობდა დღე და ღამრო, როგორ გაგვიკეთებინა ყრილობა, იმიტომ რომ ყრილობა უნდა ჩატარებულიყო თავიდან. და 15 ფებრუარს ჩავატარეთ ყრილობა. სადაც გადაწერა უნდა გამოყოფილიყო. თან ეს კომუნისტების დროა. კომუნისტების დროა ვიღაცა ტიპები. მამუკა? კი, როგორ არ იყო წინააღმდეგობა. რა, ხო, საერთოდ რომ დღეს ზისაკ მამუკა და საუბრობს. ეგაც იყო, კი ბატონო, იმიტომ რომ ძალიან ის იყო, რა ქვია, კომუნისტების დროს მართლა ძალიან გდევნიდნენ და მე კარგად მახსოვს რუსეთიდანაც ხშირად რეკავდნენ ხოლმე, რომ რა შვებით, რა გამოყოფა, რის გამოყოფა. და მართლაც ქართულმა ფეხბურთმა დაასრო ყველას. ჯერ ქართული ფეხბურთი გამოიყო საბჭოთა კავშირში და შემდეგ სახელმწიფოებრიობა რაღაც წელიწადში. თუმცა იყო წინა მაგალითად მე მახსოვს იყვნენ სპეციალისტები ჯგუფი, რომლებიც ფიქრობდნენ რომ ჯერ ნაადრევია ჩემპიონატიდან გამოსვლა. რა თქმა უნდა ფიქრობდნენ, მაგრამ ფაქტია რომ საბჭოთა კავშირში დაიშალა ერთ წელიწადში და მერე გამოვიდა ეგრევე ჩვენს მერე უკრაინა, ლიტვა, ლატვია და ასე შემდეგ და დაიშალა საბჭოთა კავშირში და ვერ ჩატარდებოდა ეს ჩემპიონატი წესიერ, რადგან თქვენ ახლა პატარები ხართ და შეიძლება დაბადებულებიც არ იყავით. ხატიას კომპლიმენტს ესრი დროს და ხო და ეს რა ქვია 6 ქალაქში იდგა, ტანკები იდგა, საბჭოთა კავშირის 6 ქალაქში არეულებები იყო და მათ შორის თბილისში ტანკები იდგა. და ამიტომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ და ალბათ შარშან ამ სწორი გადაწყვეტილების ნაყოფი ყველა ვნახეთ, საქართველოს ნაკრები ყველა ერი ბერო გავერთიანდა და ყველა რო ვიყავით იქ გერმანიაში, როგორ
მაგარი. ნამდვილად. პორტუგალიის რონალდო და პორტუგალია როგორ ვატირეთ კინაღამ? რონალდო თუ ატირეთ კიდევ. ბიჭებო, რა მაინტერესებს ისე ეხლა საბჭოთა კავშირის ნაკრები ძლიერი იყო, ხო? ძალიან ძლიერი, კი ბატონო, ძალიან. მაგრამ არ თვლით, რომ ყველაზე დიდი ბირთვის გამოცვლა იყო ჩვენი ქართველი ფეხბურთელების იმ პერიოდში ყველაზე დიდი ბირთვი არ იყო, რადგან მხოლოდ გელაკეტაშვილი იყო და კახიცხადა საბჭოთა კავშირის ნაკრებში. თუმცა უკრაინელები ხო, იმ პერიოდში თორე იყო პერიოდი, როცა 6 ქართველი თამაშობდა საბჭოთა კავშირის ნაკრებში და აკურატ მორალური სოფლიოს ჩემპიონატზე 6 ქართველი იყო წასული. ანუ ფონს ჩვენები ქმნიდნენ ჩვენები და უკრაინელებს იმ პერიოდში უფრო მეტი. კი ბატონო და ესპანეთის ჩემპიონატზე 4 კაცი თამაშობდა 11 კაცში და 2 კიდე ყიფიანი და გუცები არ წაიყვანეს და ისე რა წარმოუდგენელი იყო. რო ყიფიანი და გუცები რო არ წაიყვანეს. კითხულობდნენ კიდევ ის მეცხრე ნომერი სად არის გუცები. ბოდიში უკაცრავად. რაღაცნაირად თუ არის შესაძლებლობა, რომ რაღაცნაირად დეტალები გითხრათ, აი ამ წინააღმდეგობების იქ რა წინააღმდეგობები შეიძლება როგორ იყო იცით ეხლა წარმოვიდგინეთ როგორ რა გადალახეთ. კი ბატონო, როგორ იყო იცით ვიკრიბებოდი ყოველ კვირა ეს ხალხი ეს 21 კაცი მანუჩარ მაჩაიძე ცნობილი ფეხბურთელი დათო ყიფიანიც იყო აქ ზურა პეტრიაშვილი თქვი ალეგო ჟღენტი იყვნენ საზოგადოებრივი მოღვაწე ადამიანები პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ვიკრიბებოდი და ვამბობდით რომ აი როგორ უნდა წასულიყო ეს ყველაფერი გეგმას ვალაგებდით რა შემდეგ ყოფილიყო შედარებით ხო რა თქმა უნდა და შემდეგ როგორ იყო იცით ყველა სფეროს მოვედეთ ანუ ყველა სფეროდან იყვნენ წარმომადგენლები 400-მდე დელეგატი იყო ანუ ისე კი არა რომ რაღაც საფეხბურთო სამყარო მაგრამ 400-მდე დელეგატი იყო მაშინ საქართველოს იყო ნუ კომუნისტების დროს 1100 მარტო ქარხანა უნდა ფაბრიკა მუშაობდა და ყველა სფეროდან მოვიდა ხალხი და სადღაც 80 ფეხბურთზე იყო აი ყველა სფეროდან საუბარი მხოლოდ ფეხბურთი როგორ გამოყოფილიყო ბაჩო ვერ წარმოვიდგენთ ეხლა რა იყო თბილისის დინამო საქართველოსთვის თბილისის დინამო რომ მოიგებდა და ხშირად იგებდა ხოლმე ძირითადად იგებდა ხოლმე თამაშს 50% მეორე დღეს ეს დამტკიცებულია 50%-ით შრომის ნაყოფიერება ყველა ქარხანაში და ფაბრიკაში იმატებდა. წააგებდა თბილისის დინამო და პირიქით არავინ სამსახურში არ გამოდიოდა, ყველა ცუდად იყო და რაღაც. ეს იყო საქართველოს სახე იყო რა თბილისის დინამო. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ზუსტად აი ამის გამო რაღაც ამ ერთობის და აი ამ ფეხბურთის ერთობის და სიყვარულის გამო მოხერხდა ის, რომ საბოლოო ჯამში დამოუკიდებლობა მიიღო ფეხბურთმა, იმიტომ რომ რაღაც ამ დიდ ძალას ვერ დაუპირისპირდა მაშინის რეჟიმი. ანუ ეს შეგვიძლია როგორ იყო იცით საბჭოთა კავშირი უკვე იშლებოდა რა უკვე ჭრიჭინი გაქონდა ესე რომ ვთქვათ იმიტომ რომ ხო გითხარით 6 ქალაქში ტანკები იდგა იმიტომ რომ იყო არეულობები იყო ერთაშორის დაპირისპირებები და ჩანასახები მაშინ წავიდა კი და თან კიდე იყო ეს მომენტი ჩვენთან უკვე მომხდარია 9 მომხდარია და ხანი გადარეული ეროვნული მოძრაობა უკვე თავის პიკზეა და სულ რამდენიმე თვერჩება პირველ მრავალპარტიულ არჩევნებამდე ოქტომბერში იყო პირველი მრავალპარტიული ანუ უკვე რეალურად შეიძლება ითქვას რომ კომუნიზმი უკვე გადატეხილია საქართველოში მაინც სხვაგან თუ არა. საქართველოს პირველი პრეზიდენტი. კიდევ ერთი საკითხია ის მინდა შევეხვა ის ზუსტად კლუბების შემოსვლას ამ პირველ ეროვნულ ჩემპიონატში. სოხუმში იყო ძალიან საინტერესო მოვლენები, იმიტომ რომ სოხუმი მაინც სპეციფიური ქალაქია, სპეციფიური რეგიონია აფხაზეთის და იქ იყო ის ასთა სხვადასხვაობა რომ გვინდა თუ არა საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი. რა თქმა უნდა მაშინე გადაწყვეტს რომ უნდა გვეთამაშა სხვათა შორის სანამ სოხუმს ვიტყოდით ლანჩხუთის გური არ უნდა დავიწყოთ. გურის ფეხბურთელები ადგენენ იმ წელს მოიპოვეს საბჭოთა კავშირის დუმა წარმოიდგინეთ გურია 9000-მა გურია საბჭოთა კავშირის უმაღლესი ლიგის მეორედ მოიპოვა სამსური მოიპოვა და აგრე ბიჭები და ჩამოვიდნენ ყველანი ამბობდნენ და შორის ანსამ მივერიას აქვს მიძღვნილი მათთვის სიმღერა კი ბატონო უმაღლესი გამოვიდა ჩვენი გული არის ეგეთი ცნობილი სიმღერა და რაც შეეხება იმ სოხუმს რაც შეეხება შეიკრიბნენ სოხუმის დინამოს ფეხბურთელები რომლებიც ასევე მოიპოვეს ოღონდ საბჭოთა კავშირის პირველ ლიგაში მონაწილეობის უფლება და როდესაც ნუ ბიჭებს ერთმანეთი უყარდა იყვნენ აფხაზების ომხები რუსები ქართველები გუნდში რა თქმა უნდა თანაგუნდელები იყვნენ ერთმანეთი ძალიან პატივსცემდნენ უყარდათ და იქ ბოლო-ბოლო რო წავიდა ლაპარაკი გიორგი ჩიხრაძე ჩვენი ვაჟკაცი ქართველი ბიჭი ძველი ადგილა თქვა რომ მე ქართველი და საქართველოს ჩემპიონატში უნდა ვითამაშო და სხვადასხვა ჩიხოს აი ეგ ფრაზა იყო გადამწყვეტი მე ვიცი კარგად ვიცი ეგ ისტორია შეიკრიბდნენ ეს გუნდი შეიკრიბა სოხუმში იყო ასეთი ცნობილი რესტორანი ამრა ისხდნენ და მსჯელობდნენ ამაზე ნუ ყველამ თავისი აზრი გამოთქვა და ეს ბოლო სიტყვა იყო ჩიხოს გიორგი ჩიხრაძის საქართველოს ნაკრების ფეხბურთელის მცველის და თქვა რომ ქართველი ვარ და უნდა ვითამაშო იქ და აი ასე მაშინ შეიქმნა იტირეს მაშინ გადაკოცნეს და დაიშალნენ ძალიან მაგარი გუნდით ცხუმი და გურამ გაბისკირიამ ჩვენმა ეროვნულმა გუნდმა დააფუძნა ეს სოხუმის ცხუმი დაარქვა დანარჩენებმა დინამოში ისევ სოხუმის დინამოში დარჩენ და ისევ საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში ითამაშეს და ცხუმა
პირველივე ჩემპიონატში ძალიან კარგი შედეგები აჩვენა, UEFA-ზეც კი გავიდნენ მეორე თასის ფინალი ითამაშა პირველ თასის ფინალი ითამაშა და მე გურამთან მეგობრობდი, ხშირად ჩავდიოდი ომის დროსაც და მანამდე სოხუმში და როდესაც UEFA-ს თასის ფინალი, UEFA-ს თასის საგზური მოიპოვეს, ჩავიდა გურამი როგორც კლუბის პრეზიდენტი UEFA-ში. არის კენჭისყრა და მოხდა ისე სამწუხაროდ უკვე ომის ჩანასახები იგზნობოდა და მარტო თბილისის დინამო დაუშვეს 93-ში UEFA-ს თასზე. და სამწუხაროდ ცხუმი ვერ მოხდა და ესეც საპატიო ის გადმომცესო ბურთებიო UEFA-დანო და მე უკან დაუბნე ფეხბურთს მართლა და ბურთი რა თქმა უნდა ეს უთრა გურამ არა და მე კი იცით ერთ წელიწადში გურამი როგორ გმირულად უდიდესი პიროვნება იყო ეროვნული გმირი გაბესკერია გრიშა წავაც რო არ ვახსენოთ არ შეიძლება გრიშა ფეხბურთელი ვარსკვლავი ეროვნული ჩემპიონის პირველი გახსნის მატჩის მონაწილე კი ბატონო გახსნის მონაწილე და გრიშა წავა როგორც ჩეულებრივი რიგითი მეომარი იბრძოდა სოხუმში ამას უდიდესი ფეხბურთელი იყო გრიშა იყო ძალიან დიდი ფეხბურთელი იყო თავის თავად უდიდესი ტალანტი და მე კარგად მახსოვს რომ აფხაზები და რუსები რაცით გადმოცემდნენ რომ აი ცავა იმადან კვადრატშიაო და იმას ვქნათო რა შევიპროთო რა ძალიან დიდი ნადირობა იყო მასზე გამოცხადებული მაგრამ დღეს გრიშა ცავა აფხაზეთის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტია ძალიან კარგი საქმეს აკეთებს ქართული ფეხბურთისთვის და ხშირი კონტაქტი იყო და ისე მოკითხვა რა თქმა უნდა გრიშას მოკითხვა და ყველა სოხუმელს მოკითხვა ბიჭო პირველი ფედერაციის პირველი პრეზიდენტი ვინ იყო? ბატონი ნოდარ ახალკაცი ავირჩიეთ, ბატონი ნოდარი, უდიდესი მწვრთნელი, უდიდესი პიროვნება, მოვლენა ქართულ ფეხბურთში, რადგან მის ხელში თბილისის დინამო მიაღწია საოცარ წარმატებებს. თან ესეთი ავტორიტეტი ქონდა ახლა ნოდარ ახალკაცს ხონდა იმხელა წარმოუდგენელი ავტორიტეტი, რომ ნუ მისი სიტყვა ვთქვათ, რომ იყო რაღაც გადამწყვეტი იყო ძალიან წონია და ძალიან გადამწყვეტი, რომ როდესაც მან თქვა ეს სიტყვა ყრილობაზე, აი მაშინ პრაქტიკულად ის წერტილი დაესვა რა. კარგით. დავაფუძნეთ ფეხბურთის ფედერაცია და ნუ ბუნებრივია რომ ფეხბურთის ფედერაციამ უნდა ჩაატაროს პირველი ეროვნული ჩემპიონატი. სანამ გადავალთ იმ გახსნის მატჩზე, მინდა რომ უფრო ახალგაზრდა მაყურებლებს მათთვის რომ უფრო კარგად აღსაქმელი იყოს რა ხდებოდა, რა სიტუაცია იყო იმ დღეს სტადიონზე, ძალიან მცირე კოლაჟებით მოვამზადეთ. კაი რაღაცას გეტყვით, რა ხდებოდა იმ დღეს 90 შეიძლება? თან მოდი ვუყუროთ, ჯერ მოდი ვუყუროთ. იმიტომ რომ კაი რაღაცას გეტყვით მაგაზე, დაუჯერებელ რაღაცას გეტყვით რა. შეგვიძლია გავუშვათ ეს სიუჟეტი. მოვესწროდა. შუა მინდორზე გამოვალ ბატონე ჩემო და ვიმღერებ. Сихарович Арни Хварович Гилотар нам დიდებულ ეროვნულ დღესასწაულს. ღმერთმა დაგლოცო. ღმერთმა დაგლოცო სრულიად საქართველო. ჩვენთან არის ღმერთი. ვირფასო მეგობრებო, ამ დღეს ქართული ფეხბურთი შემოუერთდა საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობას და იგი ჩვენთან ერთად იბრძვის საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის. აი ასეთი ამბები ხდებოდა იმ დღეს 90 ძალიან მინდა ჩავამატო ერთი საინტერესო რაღაცა 100,000 კაცი და სტადიონზე.
და როდესაც ბილეთები დაიბეჭდა, ჩვენ მაშინ რუსულ კალკზე ვიყავი და აღმოჩნდა რომ ბილეთები იყო რუსულად ეწერა რაღაცა სტადიონ დინამო და რაღაცა ლენინა და რაღაცები და ზურაბ პეტრიაშვილი გაგიჟდა და ხვალ არის თამაში. და ზურაბ პეტრიაშვილმა მისმა ძმებმა რობერტმა და გურამმა ცნობილმა მწერალმა მსახიობმა მთელი ღამე გაათენეს და ხელით გადანომრეს ბილეთები რომ ქართულ 100,000 მთელი ღამე გაათენეს დაიხმარეს კიდე მეზობლები რაღაც ყველა ოჯახის წევრები და წარმოიდგინე ახალი ბილეთები დაიბეს რაც არაფერი არ ეწერა ანუ იქ სპეციალური ისენი უნდა და ზურაბ პეტრიაშვილმა მისმა ძმებმა და მეზობლებმა მეგობრებმა ხელით 100,000 ბილეთი დანომრეს. აი ესეთი როგორ ისტორია და რადგან ძალიან კარგი ქენი მამუკას ბილეთი რო გაიცენე, ეხლა მინდა რომ ეკრანზე გამოვიტანოთ იმ პირველი მატჩის ბილეთი, რომელსაც ეწერა, რომელსაც აქვს ისეთი რელიკვია, მოდი ასე ვთქვა, ძალიან ძვირფასი რელიკვია დაიხურეთ. აი მამუკა შენს უკან არის ეხლა ამ ბილეთის უფლება აქვს დაესწროს სეზონის გახსნის მას 2000 ხელი დაწერილს ხედავ ზემოთ პასი დაწერილებს ნომრებს ეს იყო იმ მატჩის პირველი მატჩის ბილეთის პასი 2 მანეთი იმიტომ რომ ჯერ კიდევ კომუნისტების დროა დაწერილი რა 100,000 ხელი დაწერილი მამუკა სხვათა შორის აი ძალიან საინტერესო რაღაც ამ ბილეთის ფლობელს უფლება აქვს დაესწროს სეზონის გახსნის მატჩ 2000 წელს ანუ ჩვენ მაშინ მოდი ვთქვათ გულუბრყვილად ბევრი რაღაცის გვჯეროდა მაგალითად მე ძალიან კარგად მახსოვს ქართველები ძალიან დიდ ნაწილს ჯეროდა რომ მხოლოდ ბორჯომი რო გავყიდოთ ესო ქვეყანას ააყვავებს იყო ეგეთი ლაპარაკი ეკონომისტი ვარ იყო ეხლა ამ მატჩის ბილეთს ეწერა აი ეს ჩვენ გვჯეროდა რომ იქსეთი ბუმი იქნებოდა ეროვნული ჩემპიონატის მატჩებზე რომ გადაჭედილი იქნებოდა სტადიონები და ეს ბილეთი გამოადგებოდა პირველ თამაშს ხო დაესწრო 100,000 მაყურებელი მეორე თამაში თბილისიდან გორის დილას ხდებოდა რა და მოვიდა 18,000 კაცი და გადავირიეთ რომ რა ცოტა ხალხია 18,000 წარმოიდგინეთ რა თამაშზე ეხლა რომ დადიოდეს 18,000 წარმოიდგინეთ საქართველოს კლუბის თამაშებზე ხო და გადავირიეთ რა ცოტა არის ანუ რა თქმა უნდა გვჯეროდა იმიტომ რომ ერი ვართ ეგეთი აღტკინებაც ისეთი იყო და რა თქმა უნდა გვჯეროდა რა თუმცა ეს ბილეთების დეფიციტი სანაკრებო თამაშებს დღეს სანაკრებოზე სამაგერად ხო არის დეფიციტი და გაძეძგილი ყავს სტადიონი აი ეგეთი ნაკრები ყავს და კი დღეს გვაქვს სიტუაცია რომ ნაკრების თამაშზე ბილეთი არის უზურპასესი საჩუქარი კი ბატონო აი ამიტომ იყო კარგი გამოყოფა იმ პერიოდში რომ აი ეს საქართველოს დრო შეაწეული იყო და ყველას გვეამაყა გერმანიაში და ყველა საქართველოს გაეცნო სხვა კუთხით რომ მაგარი ერი ვართ მაგარი ბიჭები ყავს და პორტუგალიას უგებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ახალგაზრდული ნაკრების წარმატებებიც არ დაგვაუწეს ბიჭებმა მეორე მონაწილეობა ევროპის ჩემპიონატზე მეორე და ივნისში ახლა გვაქვს ძალიან მაგარი ევროპის ჩემპიონატი ხორვატებს დაიმეც და სერიოზული მამუკა ნელ-ნელა გავიდეთ ბოლოსკენ მაყურებელს ვეთქვი რომ ამ თემას ჩვენ განვაგრძობთ უკვე საღამოს კოკაკოლა სპორტულ ამბებში და იქაც უბრალოდ ისაუბრებს მამუკა კვარაცხელი აი ამ ყველაფერზე ეხლა ნელ-ნელა გავიდეთ ბოლოსში და ხურებ გამთენი ისე მეორებაზე ხო იცი უღრმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის გავიხსენეთ ეს კაი ამბები ნუ ყველაზე კარგად ვინ გაიხსენებდა დარჯანია კვარაცხელია ქაჯაია შამუგია რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა მადლობა კარგად ზანდებოდეთ დიდი მადლობა ზანდებოდეთ და ჩვენ ეს საჩუქარიო ბილეთიაო ბიჭებო და ერთი საქართველოს ინგლისი რო შეხვდება ერთმანეთს ბილეთი არ გამოგიგზავნიათ ჩემთვის ორი საჩუქრა ტელეფონებს დავთ ეგრევე მაგრამ ძალიან დიდი მადლობა გიორგი მომავალ შაბათამდე დაგემშვიდობებით ასევე სპორტული ამბებით და ძალიან საინტერესო სტუმრებით როგორც ყოველთვის კი ბატონო ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ ჩვენ ოჯახის ტელემაყურებლებო რეკლამა ძალიან მალე გავლის და რეკლამის მერე მარიამ როინიშვილის რუბრიკით დაგიბრუნდებით ასე რომ დაგველოდეთ და არ გადავიდეთ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვინც ახლა შემოგვიერთით, შეგახსენებთ რომ უყურებთ დილის ლაივს და დაუბრუნდით მარიამ როინიშვილის რუბრიკით. მარიამ დილამშვიდობის, მოგესალმებით. დილამშვიდობის. მოგესალმებით. მუსიკალურად არის დაბრუნებული, იცი? ეთყვი. დიდი დაბრუნება მუსიკალურად. მოგესალმებით, მივესალმები რა თქმა უნდა, ტრადიციულად ჩვენს ტელემაყურებელს, ისევ ძალიან მიხარია რომ თქვენთან ერთად თენდება ჩემი დილა. დიდი პატივია ჩემთვის და დღევანდელი ჩემი რუბრიკის თემა მართალი ხარ ხატია შენ მე მუსიკალურად დავბრუნდი თქვენთან და დავიწყებ ერთ საინტერესო ადამიანზე მოყოლას
დამეთანხმებით ალბათ რომ რაღაცა ჩვენი კულტურის ისტორიის მანძილზე ძალიან ბევრი პიროვნება აღმოცენებულა ისე რომ მათ შემდეგ უკვე ნაცნობით ხალხმა მიანიჭა წოდება რაც ყველაზე ძვირფასია, ყველაზე ღირებულია, ყველაზე მნიშვნელოვანი ხდება მათ ცხოვრებაში და ამ ყველაფერს სახალხოობა ქვია. ხო, მე მგონი ყველაზე დიდი ჯილდოა საერთოდ მოღვაწე ადამიანისთვის. იცი ძალიან ბევრი ადამიანი გვახსენდება ჩვენი ისტორიის მანძილზე, რომლებიც არ იყვნენ, ვთქვათ, პროფესიულად არ ქონდათ ეს განათლება მიღებული, თუმცა წერდნენ არაჩვეულებრივ ლექსებს და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ იყვნენ არ ერქვათ პოეტები, სიტყვაზე ვამბობ, მაგრამ ერქვათ სახალხო მთქმელები, სკანდინავა, ასევე გრიშაშვილს. კი ბატონო, გრიშაშვილს აქვს თავის ნაშრომში, ასევე ძალიან საინტერესო აღწერილი დავით გივიშვილის ამბავი, რომელიც არის ღვინო კახუროს ლექსის ავტორი, მაგრამ არ არის ვთქვათ პოეტი, იყო სახალხო მთქმელი. ასე რომ გადავიდეთ ახლა სიმღერაზე, რაღაცნაირად არ დავაბნიოთ ჩვენი მაყურებელი, რა ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი სიმღერა ვიცით დღესაც ჩვენს რეალობაში, რომლის ავტორიც არ ვიცით. ვინ დაწერა არ ვიცით. ეს ადამიანები ხშირ შემთხვევაში, როგორც უკვე აღვნიშნე, პროფესიული განათლება მათ არ აქვთ. ამიტომ კომპოზიტორებად ასე არ მოიხსენიებთ, მაგრამ მოიხსენიებთ სიმღერების ავტორები. მაგრამ სულ არ ვიცით, რომ მისი ზუსტად აი სახალხოობა რა არის, ხათია ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ხალხმა იცის, ხალხს ძალიან უყვარს ეს სიმღერა, რაღაც ხო კონკრეტული ნიმუში, მაგრამ არ იციან ვინ არის სამ სიმღერის ავტორი. სწორედ ეს არის სახალხოობა, როდესაც ხალხს ისე უყვარს, სულ არ იცოდეს, შეიძლება სულ არ იცოდეს შენ სახელი გვაქვს, ხო ეს არაერთი ისტორია არსებობს ამასთან დაკავშირებით, როდესაც თუნდაც უფრაზე შესრულებულა ის სიმღერები, სადაც თავად ავტორები ხდარან და არავინ იცოდა, რომ ის ერთი პიროვნება იყო ამ სიმღერის ავტორი და სხვათა შორის აი მაგალითად მინდა რომ მოვიყვანო თემო ნაცვლიშვილი. პიროვნება, რომელმაც დაწერა და შექმნილი აქვს საქართველოს ლამაზო, ხო? ყველამ ვიცით საქართველოს ლამაზო, ყველა უმღერით, მე ქართველი არ მეგულება, რომელმაც არ იცის ეს სიმღერა, თუმცა აი ვიცით ტექსტის ავტორი ქალბატონი ანა კალანდაძე, მაგრამ არ ვიცით მუსიკის ავტორი. კი ბატონო, არ შეიძლება ხო, არ ვიცოდეთ ამ შემთხვევაში, თუმცა ჩვენ უკვე არაერთხელ გვაქვს ნალაპარაკები ბატონი თემას შემოქმედებაზე, ძალიან ბევრი და საინტერესო სიმღერა აქვს მას შექმნილი, ასევე არ იყო კომპოზიტორი. თუნდაც ოთარ რამიშვილი. ასევე კომპოზიტორი არ იყო, თუმცა მისი სიმღერები დღეს უკვე სხვადასხვა ვერსიებით არის გადამღერებული, კარგი გაგებით რა თქმა უნდა გადამღერებული და თითქმის ყველა შემსრულებლის რეპერტუარში შედის, ხო, სხვადასხვა ვერსიების სახით. აი ასეთი ადამიანი ალბათ დედნიერები ვართ, რომ არსებობს ჩვენს რეალობაში დღესაც. და უნდა გაგაცნოთ. დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ძალიან კარგად იცნოთ. თუმცა მე რამდენიმე სიმღერას ჩამოთვლი ისეც, რომ თქვენ გონებაც გაგინდათდებათ, თვალებიც გაგიბრწყინდებათ და ადვილად მიხვდებით ვისზე არის ლაპარაკი, იმიტომ რომ სწორედ ეს არის მისი მნიშვნელობა მის ცხოვრებაში, რომ სახალხოა მისი სიმღერა, ეს არის რადილათენდება. ეს არის მოწყენილი სახეები. ეს არის საყვარელო ჩემო თბილის ქალაქო და ასე შემდეგ ეს უბრალოდ ვიცით ვიზეც საუბრობ. ხო, მეც გონია რომ უნდა იცოდეთ, ზედმეტ სახელით მაინც უნდა ვიცოდეთ ვიზეა საუბარი, თუმცა სანამ ის ზედმეტ სახელს ვიტყვი, აუცილებლად უნდა ვთქვა ის, რომ მე დღეს ვისაუბრებ გია გორდეზიანზე, რომელიც მრავალმხრივად ნიჭიერი ადამიანია და ამას ხაზგასმით ვამბობ. თუნდაც დავიწყოთ რადგან სიმღერების ჩამონათვალი დავიწყე, მისი რადილად ენდება. იცით რომ ყველა ასაკის წარმომადგენელი მღერის მის სიმღერებს ცირეწლოვანით და დიდიც. მე მაგალითად ბავშვებთან მაგ ხარ, ახლა შეხება და გიждდებიან პირდაპირ მნიშვნელობით მის რადილად ენდებაზე, იმიტომ რომ თუ კი რამე სიმღერას პირველ რიგში ეხებიან მოწყენილი სახეები, რა თქმა უნდა, საახალწლო კონცერტი როცა გვაქვს, ბავშვი მოწყენილი სახეები. თუ არა და რადილად ენდება. გარდა ამისა, ზრდასრულების რა თქმა უნდა, როგორ მოწყენილი სახეები, რომელიც არ იქნება. არ იქნება. ახალი წლის დღეს რომ მოწყენილი სახეები. ვერით, იმიტომ რომ არ იქნება. კი ბატონო, დღეს არ იქნება. კიდევ ერთი ძალიან პოპულარული სიმღერა რაღაც პატარებს ზრდა არის და პატარებს. კი ბატონო, ძალიან ბევრი შეგვიძლია. კი და ძალიან ბევრი სიმღერა შეგვიძლია რომ მოვიყვანოთ მაგალითად, ასე ვთქვათ, მისი შემოქმედებიდან და რაღაცა დაწერილი სიმღერებიდან. პროფესიით, ხო, იცი ამიტომ და სიმღერაზე მე თქვა რომ ძალიან ხალასი დალაღია რა მისი თითოეული სიმღერა, რაღაცნაირად გულიდან ამოხეთქილი და არა ნაწვალები რაც თავარია, იმიტომ რომ
ცოტა ხნის წინ ვფიქრობდი იმაზე, რამდენი ნაწვალების სიმღერა მაქვს მოსმენილი ცხოვრებაში ისეთი, რასაც გრძნობ რომ დაჯდა ადამიანი, ძალიან ბევრი იწვალა ამასთან დაკავშირებით იფიქრა, რომ დაეწერა რაღაც და შემდეგ ვერ შენი მახსოვრებ სამწუხაროდ ამ მელოდიას, იმიტომ რომ აწვალებია თავის დროზე ძალიან, არ არის ისეთი რაღაცნაირად პირდაპირ წამოსული გულიდან რაღაც დიდი ტალღასავით გადმოცემული და შემდეგ აღარც ამართლებს ხოლმე ესეთი რაღაცა ხო სიმღერები. თუმცა ეს ნამდვილად არ ვრცელდება ბატონი გიას შემოქმედებაში და მოდი რა პირდაპირ დავუძახებ მიზედმეტ სახელს, რითიც ყველა ძალიან კარგად ვიცნობთ, წახნაგა. და მე თავისუფლებას მივცემ, რომ წახნაგათი არაერთხელ მოვიხსენიო დღეს, იმიტომ რომ დედაჩემის მეგობარია და იმეც ვიტოვებ, რომ რაღაცნაირად არ მიწყეს, იმიტომ რომ თვითონაც ძალიან უყვარს ეს სახელი. და მრავალმხრივად ნიჭიერი ადამიანი ვახსენე და უნდა ვთქვა ის ფაქტი აუცილებლად, რომ პროფესიით ის არის მხატვარი. მას არაერთი გამოფენა გქონია, ძალიან საინტერესო ადამიანი დგას მისი ნამუშევრების მიღმა, აუცილებლად დაინახავთ მის ტილოზე, ეს ძალიან შესამჩნევიც არის და გარდა იმისა, რომ ის პროფესიით, როგორც აღნიშნე, არის მხატვარი, თითქმის ყველა სიმღერის ტექსტი არის მისი. ანუ ლექსებსაც წერს, საერთოდ ლექსებით დაიწყო მისი, ასე ვთქვათ, რაღაცეები, ძვრები, რა თქმა უნდა, ზუსტად ესეა, მეც ესე მგონია, წახნაგას შემოქმედებაც, რომ ლექსებით დაიწყო, შემდეგ ჩააბარა აკადემიაში და შემდეგ დაიწყო უკვე სიმღერების დაწერა, სხვა შორის რადილა თენდება ეძღვნება მის სამეგობროს, მეგობრები მოენატრა უბრალოდ და რაჭაში იყო და დაიჭირა გიტარა და შემდგა რადილა თენდება, შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, მივიდა თავის საოცარ სამეგობროსთან, ერთ-ერთ რაღაცა სუფრიანობის, ასე ვთქვათ, დროს და ეს კიდევ ცალკე აღსანიშნავი თემაა და იუმორია კიდევ ცალკე ფანტასტიკური და გარდა იმისა, რომ აი ეს რაღაც პროფესიები, ასე ვთქვათ, ჩამოთვალეთ და მის ნამდვილ პროფესია, რა თქმა უნდა, მხატვრობა და ეს რაღაცნაირი საყვარელი, ასე ვთქვათ, ჰობი ბევრი, გარდა ამისა, მისი მთავარი პროფესია მე მგონი თავის ცხოვრებაში, მე ალბათ არ შევცდები თუ ვიტყვი მას, რომ მეგობრობაა. იმიტომ რომ მეგობრობით იწყება მის ცხოვრებაში და მთავრდება ყველაფერი აბსოლუტურად, იმიტომ რომ როდესაც ახსენებს მის უდიდეს სამეგობროს, მე არც მინდა რომ ვინმე გამომრჩეს, იმიტომ რომ თუ კი შეიძლება ვთქვათ უბრალოდ აი ადამიანების ჯგუფზე რომ სუფრის აკადემია არსებობს, თუ კი შეიძლება ამ სიტყვათა წყობა ადამიანებს შეუხამოთ, არის სწორედ მათი სამეგობრო. საოცრად ნიჭიერები, მე არ შემიძლია რომ არ ჩამოვთვალო ახლა, თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც მის დღეს მის გვერდით აღარ არიან და მას ეს ძალიან ტკივა, იმიტომ რომ აკლდებათ ძალიან დიდ ჯგუფს ის საოცარი პიროვნებები, როგორებიც იყვნენ თუნდაც ერეკლე ბადურაშვილი, თუნდაც გიო ხუციშვილი, თუნდაც ირაკლი ჭანტურია, თუნდაც გია კობახიძე, დათო დოგიაშვილი, ანუ თავგასა, ალიკო კვაშალი და ასე შემდეგ. ის ადამიანები არიან ნამდვილად, რომლებიც საოცრად მღეროდნენ. სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები იყვნენ, ოღონდ საოცრად მღეროდნენ მართლა და მისი პირველი, ასე ვთქვათ, სიმღერების ინტერპრეტატორებიც იყვნენ სწორედ ეს მისი საოცარი სამეგობრო და რადილა თენდებაზე თურმე ესეთი ის ქონდა, ეს მერაბ თევზაძე, რომელიც ძალიან მიხარო რომ სახეზეა და ჯანმრთელად არის და ყველა კარგად არის, ვანო წულეისკირი იქნება კიდევ ახ ეს არაჩვეულებრივ ექიმებს გისახელებთ ხოლმე თქვენ, რომლებიც საოცრად ღერიან და რადილა თენდება, რომ ეს რაღაცნაირად მომივიდაო თავში და წავედი მე ვიმღერო. თქვითო იმ სიფრაზეო, რომ როგორ? ეკაკახიანიც იყო, ოკეი. თქვითო რომ აი სუფრაზეო ყოველი მეხუთე სიმღერა იყოს რადილა თენდება და უკვე მეხუთე ესე ვამბობდითო და ყოველი მეხუთე სიმღერა რადილა თენდება უნდა ყოფილიყო. ასე რომ მისი სამეგობრო არის კიდე რაღაცა ცალკე ძალიან დიდი სიყვარული და ძალიან დიდი განძი მის ცხოვრებაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ ეს ძალიან დიდი ჯგუფი წარმოადგენს უნიჭიერეს ადამიანებს. თუ კი ერთხელ მაინც მოხვედრილა ვინმე მათთან ერთად სუფრაზე მიხვდება რას გულისხმობ, იმიტომ რომ ასე ზეპირსიტყვიერად ალბათ ძალიან რთულია იმ დიდებულების შეგრძნება, რაც სწორედ იმ დროს ტრიალებს სუფრაზე მათთან ერთად და ეს წილი ამ ძალიან დიდი პასუხისმგებლობის ნამდვილად არის გიაზე, ანუ წახნაგაზე, იმიტომ რომ ის არის აი ამ რაღაცა დიდი სამეგობროს ერთ-ერთი სულის ჩამდგმელიც, შემკვრელიც, გამაერთიანებელიც, თუმცა რა თქმა უნდა თითოეულს თავისი წილი აქვს და პასუხისმგებლობა ამ ყველაფერში აღებული. გარდა ამისა, აუცილებლად მინდა აღვნიშნო ის, რომ ის ჩვენი ესეთ რეალობაში გვიწევს დღეს ცხოვრება, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გახდა ადამიანების
შეგნება პოზიცია ის ყოველთვის სწორ მხარეს იდგა, თავის ქვეყნის ადარაჯოზე იდგა, ის იყო ყოველთვის მნიშვნელოვან ადგილას და დღესაც ისტორიის სწორ მხარეს დგას და ესეც კიდევ უფრო მიმყარებს რაღაცა ძალიან სხვანაირად წარმოუდგენელიც არის. ნამდვილად ხატია და სხვანაირად ხედავ კიდევ უფრო ადამიანს როგორ უყვარს თავის სამშობლო და ესეც ძალიან კარგად გამოიხატება მის შემოქმედებაში და არაერთ სიმღერაში, რაც მთავარია. მე არც მინდა რომ რამე გამომრჩეს, თუმცა მე მგონი რაღაცნაირად ყველანაირად შევეხე იმ პატარ-პატარა წერტილებს, რომელსაც მინდოდა მის ცხოვრებაში რომ შევხედოდი. ხისეული რო ხარ, ამაზე დიდი ბედნიერება არ არის. ნამდვილად არაფერია და მე მინდა რომ უბრალოდ არც ვიცი ახლა მიყურებს თუ არა, მაგრამ ძალიან დიდი სიყვარული მინდა აქედან ვუთხრა. დიდი მადლობაც მინდა ვუთხრა და მე იმედს ვიტოვებ რომ აუცილებლად იქნება ის ჩვენი დღეს ჩვენი სტუმარიც, დარწმუნებული ვარ ამაში და მადლობას გიხდით. ან ძალიან ლამაზი და მელოდიური სიმღერებისთვის ალბათ პირველ რიგში, რაც შექმენით ჩვენთვის და შეიძლება სულ არ გეგონათ, რომ ისეთი ძვირფასი გახდებოდა ჩვენთვის, როგორც შემდეგ უკვე გახდა. ახლა მინდა რომ მოვიწვიო ძალიან მშვენიერი სამეული, ასე დავარქმევდი, არაჩვეულებრივი ახალგაზრდები, მოგესალმებით. სამანი არის დღეს ჩვენთან ერთად და მოგვენატრად ბიჭებო, დიდი ხანია არ ყოფილხარ. ძალიან მინდა რომ ვთხოვო ერთ-ერთი არაჩვეულებრივი სიმღერის შესრულება. მათ წახნაგას სიმღერის შესრულება, რომელსაც საყოველთაოდ ჩემო თბილის ქალქვია და მე ამით დაგემშვიდობებით თქვენ და ჩვენ დილის მაყურებელს. დიდი მადლობა და სიამოვნებით მოგისმენთ. საყვარელო ჩემო თბილის ქალაქო შენზე ფიქრი არ ჩორდება თავიდან მეორედ თუ სული აქ დაბრუნება უფრო ძლიერ მეყვარები თავიდან მიყვარს შენი მადლიანი ლოცვილი მტაცმინდა ლოცვასა ვიცი ყვარულს გეუბნები სხვა სამშობლო არ მინდა მიყვარს შენი მადლიანი უბნები და ლოცვილი მტაცმინდა ლოცვასა ვიცი ყვარულს გეუბნები სხვა სამშობლო არ მინდა თბილისელის ტვირთი მინდა ვატარო შენ სიყვარულს თუნდაც ნუ შეველიო ყველასათვის სამოთხეო ნანა შენ სიყვარულს თბილის სურად მღერიო მიყვარს შენი მადლიანი უბნები და ლოცვილი მტაცმინდა ლოცვასა ვიცი ყვარულს გეუბნები სხვა სამშობლო არ მინდა მიყვარს შენი მადლიანი უბნები და ლოცვილი მტაცმინდა ლოცვასა ვიცი ყვარულს გეუბნები სხვა სამშობლო არ მინდა სხვა სამშობლო არ მინდა სამშობლო არ მინდა ძალიან დიდი მადლობა.
რა თქმა უნდა, ძალიან მომნატრებია, მოკლედ მოსმენა ჰანგების ჩვენს რუბრიკაში და კიდევ ერთხელ აფიქსირებ, რომ სამშობლო არ გინდა. ზოგადადაც მომნატრებია. ძალიან დიდი მადლობა ბიჭებო. ძალიან დიდი მადლობა. ამ არაჩვეულებრივი შესრულებისთვის, ამ არაჩვეულებრივი ჰანგებისთვის, მადლობა მარიამ შენ. მადლობა თქვენ. მადლობა ხატია შენ, მადლობა ჩვენს გუნდს. სამშობლო არ გვინდა ჩვენი სამშობლო. ეს გვინდა და ეს გვინდა რომ იყოს ისეთი როგორიც გვინდა. და იქნება აუცილებლად. და დარწმუნებული ვარ რომ იქნება. დაგემშვიდობებით ჩვენ დღევანდელ დღეს. ხვალ დილის 9 საათზე ისე დილის ლაივი პირდაპირ ეთერში თქვენთვის იმუშავებს წარმატებულ და სასიამოვნო შაბათ დღეს გისურვებთ. ხვალ დილამდე.